დაიწყოს ჩაწერა. დავიწყოთ შეხვედრა თუ შეიძლება. ნება მომეწყოთ გადავა მოწმოთ. ჩვენ გვაქვს უზრუნველყოფილი ჩვენთან ერთად არის მინისტრის მოადგილე. უკაცრავად არა ენერგეტიკის რეფორმებისა და საერთაშორისო ურთიერთობების ხელმძღვანელი. Patron, me Arvici Margarita Shemoguirta, Marita Shemoguirta, Tuara Arvici, Iski Ari Monatilebi, Siach, Magram Arvici, Shemoguirta, Erta, Meminda, Rom Davids, Otchueni, Shahuedra, Is Rogor Tagig Milia, Rogor Itzit Huela, Saheliga Hlav, there's a training in Samucha, Shahuedra, there's a training. Everybody who is not supposed to speak now, please turn off your microphones so we don't hear noise. The recording. Again, I will repeat, we are starting the online training workshop on guidelines in Georgia. In delivering Mr. Chikradze, please unmute your mic. Okay. Now, can you hear? Yes, please. Akhla tu gesmit chemi. Isev gamoerto. Ukatsravat isev is chemi brali ar aris akhla. Akhla tu gesmit. Okay. Gairos Europe's Economic Commission's Zinashe, Romelmas, I am Zime Situatis Muhedavat, as it was Moksa Sashon Lebarom, is a team Nishuan Liplema Chatare Buliko, Rogorizar is COVID is crisis is Gavlena, Ganahleba, the energy is the energy of Epictur of his technology, with Monsakurovis, Mitsodebel, Satar Muebze. As Mitumetes Nisholovania, Vinaidan, Robert Mogesene, but Sakartolum, Sulahlahans Daitso, Ami Martulevit, Nisholovan in Abijebis Gadatma, Mogesene, but Orietas Ramet, Orietas Otslep Sheikna, is Ziritadi Sakam Dublo Bazar, Romel the Dagnovita Sunagan Hurtsildes, Congratuli, Honis Zebe with the reform Bevida, Yamas Diamt was COVID is crazy, minds the minds. Ramats Martalia, ჩვენ არჩეული გზიდან and Argadago Hovina, მაგრამ ძალიან დიდი გამოწვევები შექმნა არა მარტო საქართველოსთვის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის, მაგრამ ჩვენთან განსაკუთრებით სენსიტიური აღმოჩნდა, რადგან დაემთხვა ზუსტად აი ამ რეფორმების, ამ მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმის პერიოდს. Მიუხედავად ამისა, ჩვენი აი პარტნიორების მხარდაჭერით მაინც მოახერხეთ და ვაგრძელებთ ამ პროცესს და ამ კვლევასთან დაკავშირებითაც როგორც აღნიშნე მადლობას უხდი ასევე ენერგოეფექტურობის ცენტრს რომელიც იყო უშუალო განმახორციელებელი ამ კვლევის და გაეროს განვითარების პროგრამას აი ამ კვლევაში შეტანილი წვლილისთვის პირველ რიგში მინდა აღნიშნო რომ ჩვენ იდიქით უფრო ვააქტიურებთ მოძრაობას ამ მიმართულებით. ეხლა ვართ ისეთ ფაზაში შესული, როგორიც არის კანქვევდებარე აქტების მომზადება, რომელმაც მხარი უნდა დაუჭიროს
უფრო კონკრეტულ და დეტალურად დეტალურ ნაბიჯებს განახლებადი ენერგიების და ენერგოეფექტურობის ახალისების ღონისძიებების სფეროში, რისთვისაც აი ეს კვლევაც და დღევანდელი ღონისძიებაც ვფიქრობ კიდევ ერთი ხარდამჭერი და მნიშვნელოვანი კომპონენტი იქნება ამ საქმეში. დიდ მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ და წარმატებულ სამუშაოდ დღეს გისურვებ და წარმატებულ ჩართვას. მადლობა. ბატონო გიორგი. ეხ ბატონიო. მარგალიტა? ჰალო. მარგალიტა გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. მე ვფიქრობ, რომ გიორგი თუ არ უნდა მიშლებოდეს უკაცრავად სხვა შეხვედრიდან გადმოვედი უცბად და მე მგონი არ უნდა მიშლებოდეს, მე ახლა უნდა წარმოვადგინო ბატონი ოლეგი, რომელიც მოგესალმება და გვეტყვის ორიოდეს სიტყვით თავიამ ჩვენ თანამშრომლობასთან დაკავშირებით, სწორედ ბატონი ოლეგის და გაეროს დახმარებით მოხდა აი ამ კვლევის გაკეთება, როგორც ბატონმა ზაზამ უკვე ბრძანა, კვლევა უშუალოდ ენერგოეფექტურობის ცენტრის მიერ არის განხორციელებული, თუმცა აქ უდიდესი წვლილი შეიტანა თბილისის UNDP-ის ოფისმა და დღეს ჩვენ გვყავს წარმომადგენლობა და აუცილებლად გადავცემთ სიტყვას და აგრეთვე ჟენევის გაეროს ოფისიდან ბატონი ოლეგ ზუბინსკი და მე ახლა გადავცემ სწორედ ბატონ ოლეგ სიტყვას და ჩვენ ყველა მონაწილეს ვთხოვთ, რომ აქტიურად ჩაერთოთ აი ამ შეხვედრაში. ეს სულ 2 საათიანი შეხვედრა არის. ჩვენ მოგვიანებით აუცილებლად დოკუმენტს გაგიზიარებთ კიდევაც ორივე ენაზე. ინგლისური ვარიანტი უკვე დასრულებული არის და განთავსდება კიდევაც, მაგრამ ქართულს ალბათ დაჭირდება ახობით 1 კვირა, რომ იყოს სისრულეში მოყვანილი და ქართულ დოკუმენტსაც გაგიზიარებთ დაინტერესებულ პირებს, ასე რომ 2 ენაზე შესაძლებელი არის აი ამ ასე ვთქვათ მოკლე კვლევის ნახვა და რასაკვირველია თქვენგან მოვისმენთ აზრს ამ კვლევასთან დაკავშირებით. ვთხოვთ ბატონ ოლეგ, ორიოდის სიტყვით მოგესალმოთ და გვითხრათ თქვენი მოსაზრება ამ კვლევასთან დაკავშირებით და შემდგომ ბატონ ნინოს გადავცემთ სიტყვას. მადლობა. Thank you very much, Margarita. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, მარიტა. მე მინდა მოვესმინესალმო ამ შეხვედრის ყველა მონაწილეს. ნამდვილად ძალიან საინტერესოა, რომ ჩვენ საქართველოდან და არამარტო საქართველოდან ყავს ამდენი დაინტერესებული ადამიანები. ნება მომიცე წარმოგიდგინოთ რაღაც ესეთი თქვათ გაეროს ეკონომიკის კომისიის COVID-19 resurgence. ნამდვილად ძალიან დაინტერესებულია ცირე და საშუალო საწარმოების სექტორის მხარდაჭერით პროექტს უძღვებოდა ჩვენი აზიის კომისიის მთლიანი მიზანი იყო ცირე და საშუალო საწარმოების მდგრადობისა და მედეგობის გაუმჯობესება და ასევე გლობალური კრიზისის COVID-19 გამოწვეული კრიზისის ზეგავლენის შეფასება. ამ პროექტის ფარგლებში ენერგეტიკის განყოფილება, რომლის მრჩეველიც გახლავართ, ორიენტირებულია სხვადასხვა სახელმძღვანელო მითითებებისა და პრაქტიკების ჩამოყალიბებაზე. ჩვენ შემუშავებული გვაქვს რეგიონულ დონეზე არაერთი სახელმძღვანელო მითითება, რომელიც მნიშვნელოვანია მცირე და საშუალო საწარმოებისა, როდესაც ისინი აწარმოებენ ენერგეტიკულ პროდუქტებს. მომდევნო ეტაპზე, პროექტის მომდევნო ეტაპზე გამიზნული იყო ამ საუკეთესო პრაქტიკისა და სახელმძღვანელო მითითებების მორგება, ასე ვთქვათ, საპილოტო ქვეყნების კონტექსტზე. შეირჩა და საწყისში 2 საპილოტო ქვეყანა, ჩრდილოეთ მაკედონია და საქართველო. ჩვენ გვქონდა ანგარიში, მივიღეთ უკვე
ჩრდილოეთ მაკედონიიდან დაჩავატარეთ ასეთივე სამუშაო შეხვედრა, იმის გავსი, როგორცაც ჩვენ ახლა ვატარებთ რამოდენიმე კვირის წინ და ახლა ჩვენ ვატარებთ სამუშაო შეხვედრა საქართველოსთან დაკავშირებით. ანგარიშიც მზად არის, ჩვენ უკვე მომამზადეთ ინგლისურად და მომდევნო კვირაში ალბათ ქართულად გვექნება უკვე ანგარიში მზად. როგორც ჩვენ უკვე ვთქვით, საქართველო არის ერთ-ერთი საპილოტე ქვეყანა და მე ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი ამ სამუშაო შეხვედრაზე ძირითადი დასკვნებისა და რეკომენდაციების წარმოდგენა, იმ რომლებიც მოღებულია იმ სამუშაოების შედეგად, რომელიც ჩატარებული აქ მუშაობდნენ სხვადასხვა კონსულტანტები, საერთაშორისო კონსულტანტი, ასევე ადგილობრივი კონსულტანტი ბატონი გიორგი აბულაშვილი, მას ექნება ძირითადი პრეზენტაცია. მე მინდა ასევე მადლობა გადაუხადო ეკონომიკისა და განვითარების სამინისტროს წარმომადგენლებს, განსაკუთრებით ქალბატონ მარგარიტა არაბიძეს და მის კოლეგას ნატალია ჯამბურიას, რომლებიც განსაკუთრებულად აქტიურები იყვნენ და ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს ამ ანგარიშის მომზადებაში, რომლებაც მხარი დაგვიჭირეს და დაგვეხმარნენ ამ სამუშაოს ჩატარებაში. და სწორედ ასევე უნდა აღვნიშნოთ, რომ საქართველოს საპილოტო ქვეყანა შეირჩა, იმიტომ რომ ზოგადად განვითარების სამინისტროდან სწორედ ჩვენ მივიღეთ მოთხოვნა, რომ ეს სამუშაო ჩატარებულიყო. Ну, აღარ გავაგრძელებ და ახლა მე სიტყვას ისევ გადავცემ ქალბატონ მარიტას და ასევე გამოვიყენებ ამ შესაძლებლობას, რომ გაეროს განვითარების პროგრამის წარმომადგენლებს გადაუხადო მადლობა, რომაც ასევე მხარი დაუჭირეს ამ პროექტს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ მხოლოდ ამ პროექტით არ გვითანამშრომლია აერის ეკონომიკურ კომისიასთან. ჩვენ წლებია თანამშრომლობა გვაქვს და მათ მიერ შექმნილ საკოორდინაციო ჯგუფებშიც მე და ქალბატონი ნატალია ძალიან აქტიურად მონაწილეობთ. ეს ძირითადად არის ენერგოეფექტურობის განახლებადი ენერგიების კუთხით და მწვანე ენერგიების ხელშეწყობის მიზნით. ბატონი ოლეგის როლი არის უმნიშვნელოვანესი ამ ნაწილში და ყოველთვის ჩვენ მადლობა შეგვიძლია ხმამაღლა უთხრათ ბატონ ოლეგს, რომ სწორედ მისი პიროვნული და მისი ორგანიზაციული მხარდაჭერით ჩვენ ძალიან ბევრი კვლევა და ბევრი შედეგი გვინახავს და ვფიქრობ, რომ მომავალშიც ასე გაგრძელდება. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას, დღევანდელი შეხვედრა ასევე ძალიან ამ შეხვედრის ხელშეწყობა მოხდა ასევე თბილისის UNDP-ის ოფისის მიერ. დღეს აქ წარმოდგენილი არის ქალბატონი ნინო ანთაძე. ასევე ქალბატონ ნინო ანთაძესთან ჩვენ უშუალოდ გვაქვს ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი და მე დღეს ამაზე თავს არ შეგაწყდ, მაგრამ ერთი ნამდვილად მინდა გითხრათ, რომ ზოგადად ენერგეტიკას და კლიმატთან დაკავშირებულ საკითხებზე ძალიან ხშირად გვაქვს მათი მხარდაჭერა. ეს იქნება თვითონ პროგრამული უზრუნველყოფა თუ ეს იქნება საერთაშორისო და ადგილობრივი ექსპერტების გამოცდილება. ეს შესასრულებელ სიტყვაში ბატონმა ზაზამ ბრძანა კიდევაც, რომ ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ კანონმდებლობაზე, მაგრამ კანონქვემდებარე შესაბამისი დოკუმენტების მომზადება არის უმნიშვნელოვანესი და მე მინდა გითხრათ, რომ ქალბატონი ნინოს და ადგილობრივი მათი დახმარებით, ადგილობრივი და საერთაშორისო ექსპერტებით, მათი ოფისის დახმარებით ჩვენ ხშირად მიგვიღია ხოლმე ბევრი საინტერესო რჩევა, რეკომენდაცია, რომელიც გამოგვიყენებიან ჩვენ მიმდინარე პროექტებში. ქალბატონ ნინო დღეს აგრეთვე არის ჩვენი მხარდამჭერი პროექტის ფარგლებში, რომელიცაც წარმოადგენს დეტალურად გიორგი აბულაშვილი პრეზენტაციის სახით. და მე მინდა ქალბატონ ნინოს გადავცეს სიტყვა და თუ გჩმეშდება ქალბატონ ნინო შემისწორეთ, ქალბატონ ნინო არის ენერგეტიკისა და გარემოს დაცვითი საკითხების მიმართულების ხელმძღვანელი და მოგვისალმება დღეს ჩვენ. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მარიტა, ბატონ ოლექს მადლობა, ბატონ ზაზას. ჩემი თანამდებობა სწორად დაასახელა ქალბატონო მარიტამ. მე მოხარული ვარ, რომ მომეცას შესაძლებლობა, ასე ვთქვათ, მივსალმებოდი შეხვედრის მონაწილეებს გაეროს განვითარების პროგრამის სახელით. როგორც უკვე აღინიშნა, ჩვენც მივიღეთ პატარა მონაწილეობა, შედარებით მცირე, UNCC-სგან განსხვავებით. ამ კონკრეტული კვლევის ასე თქო და დღევანდელი შეხვედრის ჩატარებაში მე მინდა აქვე გამოვიყენო შესაძლებლობა და უგრმესი მადლობა გადაუხადო სამინისტროს დაინტერესებისთვის საერთოდ ამ მიმართულებით
დამ თენი იმ ძალისხმევისთვის რასაც თქვენ აკეთებთ რომ გამყარდეს ასე ვთქვათ ჩვენ ქვეყანაში პოლიტიკა ამ მიმართულებით და შესაბამისი საკანონმდებლობაზე მაგრამ ამას ყველაფერს ჭირდება ინვესტიციები და ჭირდება ძალიან აქტიური თანამშრომლობა კერძო სექტორთან და ბიზნესთან აქედან გამომდინარე დღევანდელი შეხვედრის თემა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმდენად რამდენადაც სამკვლევა გვაძლევს ინფორმაციას ძალიან სასარგებლო ინფორმაციას რაზე გავლენა ჰქონდა COVID-ით და პანდემიით გამოწვეულ შეზღუდვებს ეკონომიკაზე კონკრეტულად ამ მიმართულებაზე და საერთოდ როგორ გაუმკლავდნენ თუ კი გაუმკლავდნენ საერთოდ ჩვენი ბიზნესები აი ენერგოეფექტიანობის პროდუქციის ტექნოლოგიების დანერგვის განახლებადი ენერგიის როგორც ალტერნატიული ენერგორესურსის გამოყენებას ეკონომიკური თვალსაზრისით და ვფიქრობ რომ არანაკლებ საინტერესო არის რეკომენდაციები რომელიც ასევე ამ კვლევის შედეგად გვაქვს და დღეს გვექნება შესაძლებლობა და ამ სტეპს ექნება შესაძლებლობა მოისმინონ და აქტიური მონაწილეობა მიიღონ დისკუსიაში იმიტომ რომ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია როგორ მოხდება ასე ვთქვათ რეაბილიტაცია როგორ მოხდება იმ წინა კოვიდის წინა პერიოდის დონეზე მაინც ასე ვთქვათ გაგრძელება ხო აი ამ სამუშაოებისა ასევე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ენერგოეფექტურობის ცენტრს და პირადად ბატონ გიორგი აბულაშვილს და საერთოდ ყველა სპეციალისტს ვინც ჩართული იყო ამ კვლევაში ასევე ბიზნესის წარმომადგენლებს რადგანაც ეს ინფორმაცია მათგან წამოვიდა ანუ ისინიც დაინტერესდნენ და რა თქმა უნდა მადლობა UNECE-ის გაეროს ევროპისათვის ეკონომიკური კომისიის აი ამ მდგრადი ენერგეტიკის დეპარტამენტს ბატონ ოლეგთან ჩვენც გვაქვს არაერთი საინტერესო ერთობლივი პროექტი და თანამშრომლობა და მე მოხარული ვარ რომ გაეროს განვითარების პროგრამას მიეცათ შესაძლებლობა ამ მიმართულებაზე კიდევ ერთხელ რაღაც ესეთი მართალია შეიძლება მცირე მაგრამ საჭირო თანამშრომლობა გქონოდა ერთულ სიტყვას თუ შეიძლება გამოვიყენებ შესაძლებლობას ვიტყვი გაეროს განვითარების პროგრამაზე ჩვენ გარდა ვთქვათ საჯარო სექტორთან აქტიური თანამშრომლობისა რომელიც ზოგადად მართლობის რეფორმირების საკითხებს ეხება თუ ეკონომიკურ განვითარებას ეხება ასევე ძალიან აქტიურად მუშაობთ გარემოს დაცვის და ენერგეტიკის მიმართულებით ენერგეტიკაში გულისხმობთ სწორედაც განახლებადი ენერგორესურსების გამოყენების წახალისებას და ასევე ენერგოეფექტური თუ ეფექტიანი ალბათ უფრო სწორი იქნება ტექნოლოგიების დანერგვას, პროდუქტების წარმოებას და ასე შემდეგ. ჩვენი ძირითადი საქმიანობა, აი როგორც ქალბატონმა მარიტამ აღნიშნა, არის უფრო ტექნიკური დახმარების და ხელშეწყობის გაწევა, სწორედ აი პოლიტიკის სწორი შემუშავებისთვის, ან სრულყოფისათვის, კანონქვემდებარე იქნება თუ სტრატეგიული დოკუმენტების, ეს ძალიან მნიშვნელოვანი დახმარებაა, ჩემი აზრით, ამის გარეშე რაც არ უნდა ვილაპარაკოთ, არაფერი არ გამოვა. მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ კერძო სექტორის როლი ამ ყველაფერში არის უდიდესი, რადგანაც ინვესტიციებიც, ასე ვთქვათ, მოდის უფრო კერძო სექტორიდან. ანუ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა უნდა იყოს საჯარო და კერძო სექტორ შორის. გაეროს განვითარების პროგრამისთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და შეიძლება ითქვას, აი ერთ-ერთი ყველაზე პრიორიტეტული თემა არის ზოგადად მწვანე განვითარება, ეკომეგობრული განვითარება, მდგრადი განვითარება და მწვანე ეკონომიკის ხელშეწყობა. ბევრს არ ვისაუბრებ მწვანე ეკონომიკის თქვათ სარგებელზე და რატომ ახლა საქართველო არ წარმოადგენს გამონაკლის მსოფლიოს ბევრი ქვეყანა, გაეროს წევრი ქვეყნები ამ მიმართულებით მიდიან, ანუ ნელ-ნელა ეტაპობრივად გადადიან და ჩვენც ამ პირულში ვართ, ასე ვთქვათ, გადავდივართ უფრო მდგრად გზაზე, ასე ვთქვათ, ბუნებრივი რესურსების გამოყენებისა და შესაბამისად აგრეთვე წოდებული მწვანე განვითარების. ამიტომ თუ საუბრობთ მწვანე ეკონომიკაზე, ისევ და ისევ გავიმეორებ, საჯარო და კერძო სექტორის თანამშრომლობა და ძალიან მჭიდრო ურთიერთკავშირი არის აუცილებელი და ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა. და ალბათ კიდევ მნიშვნელოვანი რა არის თეორი სიტყვა მინდა ვთქვა საქართველოს ვალდებულებებზე კლიმატის ცვლილების კრიზისთან გამკლავებაში
პრინციპში ალბათ ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ სოფლიო დღეს ორი დიდი კრიზისის წინაშე დგას, ხო, ერთი კლიმატის ცვლილება, რომელიც არ აღიქმება როგორც აეხლა ამ წუთას მიმდინარე, ცოტა უფრო ესეთი გრძელვადიან პერსპექტივაში უყურებენ მაინც ქვეყნები. Და მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც არსებობს გარკვეული საერთაშორისო შეთანხმებები, მათ შორის მაგალითად პარიზის შეთანხმება, ეგრეთ წოდებული, სადაც ქვეყნები და საქართველოც არის ამ მათ შორის გაერთიანდნენ, შეთანხმდნენ იმაზე, რომ 2030 წლისთვის უნდა გარკვეულწილად შემცირდეს, საგრძნობლად უნდა შემცირდეს ემისიები. Ანუ ესე იგი ანთროპოგენული ადამიანის ფაქტორი აი ამ კლიმატის ცვლილების კრიზისის დაძლევაში. ამიტომ ვფიქრობ, რომ ასეთი ტიპის კვლევები, რასაც დღეს წარმოვადგენთ და რისი შესაძლებლობაც გვაქვს, და მიხარია ძალიან გულ საქართველოს ერთ-ერთი პირველი ქვეყანა ალბათ, რომელმაც ასეთი ანალიზი გააკეთა და ეს ინფორმაცია და ესეთი ტიპის კვლევები არის რა თქმა უნდა ხელშემწყობი სწორედ აი ამ გზაზე, ანუ საქართველოს გზაზე, იმისათვის, რომ შემცირდეს ემისიები, ანუ მეტი შესაძლებლობა გვქონდეს იმისა, რომ უფრო ენერგოეფექტურები გავხდეთ და უფრო მეტად გამოვიყენოთ, გავზარდოთ განახლებადი ენერგორესურსების წილი ზოგად ენერგეტიკაში. ეს ძალიან ისეთი აქტუალური თემაა, ძალიან ცხელი თემაა და იმედი მაქვს, რომ დღევანდელი შეხვედრა იქნება საინტერესო ყველასთვის, და რაც მთავარია, შემდგომ ეტაპზე გამოყენებადი. ასე რომ წარმატებულ შეხვედრას გისურვებთ. მე აქვე ბუდიშს მოვიხდი, რადგანაც მაქვს სულ რამდენიმე წუთში სხვა შეხვედრა და უნდა გამოგეთიშოთ. ძალიან გული მწყდება, რომ ამ დისკუსიაში ვერ მივიღებ მონაწილეობას, თუმცა აქვე ვიტყვი, რომ თვითონ ანგარიში უკვე ვნახე, ძალიან საინტერესო ინფორმაცია, არაჩვეულებრივი საინტერესო მაგალითებია მათ შორის სხვა ქვეყნებიდანაც, და მართლაც იმედს ვიტოვებ, ძალიან ოპტიმისტურად უყურებ იმას, რომ ეს კვლევა, ამ კვლევის შედეგები და რაც თორია რეკომენდაციები პრაქტიკულად გამოყენებული იქნება. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებულ შეხვედრას გისურვებთ. კი, დიდი მადლობა ნინო მხარდაჭერისთვის, მონაწილეობისთვის. მე ქალბატონი ნინო ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს შეხო, რომელზედაც ეკონომიკისა და რადი განვითარების სამინისტრო ძალიან აქტიურად მუშაობს გარემოს დაცვის სამინისტროსთან ერთად. უბრალოდ მე არ მინდა, რომ გისწესრიგის დროიდან ამოვარდე, იმიტომ რომ დავყვეთ, ვიცი რომ ყველა სხვა დამატებითი შეხვედრები გაქვს და ვალდებულებები სამსახურეობრივად. ამიტომ მინდა ახლა სიტყვა გადავცე ბატონ ალექსანდრე დუბოვსკის. მე ძალიან თბილად და ტკბილად მინდა აქედან მივესალმოთ და ნამდვილად მენატრება ჩვენი ფიზიკურად შეხვედრები, ეს იქნება ჟენევაში, ბანკოკში, თუ ეს იქნება თბილისში. უკვე ძალიან მოგვენატრა ჩვენს საექსპორტო ჯგუფის წარმომადგენლებს შეხვედრა. მოგესალმები ალექსანდრე. ალექსანდრე არის გაერეს ეკონომიკური კომისიის ენერგოეფექტურობის ექსპერტთა ჯგუფის ხელმძღვანელი. ის უკვე წლებია ხელმძღვანელობს გაეროს აი ამ ჯგუფს, სადაც მონაწილეობს საქართველოს. ალექსანდრეს მოადგილე გახლავთ ქალბატონი ნატალია ჯამბურია, რომელიც ამავდროულად არის ჩვენი სამინისტროსში სამმართველოს უფროსი ენერგოეფექტურობისა და განახლებადი ენერგიების კუთხით. და ჩვენ წლებია, რომ აი ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ და ვიცით ჩვენ ეკონომიკის სამინისტროს თანამშრომლობა ალექსანდრეს ასე ვთქვათ, ნიჭი და უნარები, რომელიც ხშირად გამოულენია საერთო საქმიანობაში. მე ხლა ძალიან ცოტა დრო გვაქვს და გადავცემ სიტყვას ალექსანდრეს. ალექსანდრე, ხო, ორიოდეს სიტყვით აი ამ პროექტის და ზოგადად აი ამ მიმართულებებთან დაკავშირებით თქვენი მოსაზრება რომ გითხრათ. მადლობა. Thank you Margarita. ძალიან დიდი მადლობა მარიტა, ასეთი კეთილი სიტყვებისთვის. მოგესალმებით ყველას, მივესალმები ყველა საქართველოსში, შუადღე მშვიდობისა ყველას. რა შემიძლია ვთქვა, ნამდვილად ექსპერტების ჯგუფი ენერგოეფექტურობის საკითხებზე მომუშავე ექსპერტთა ჯგუფი ნამდვილად ძალიან სრულად განსაკუთრებულად თანამშრომლობს ენერგოსექტორთან, საქართველოს მთავრობასთან, სამინისტროსთან უკვე წლებია და ჩვენ მოველით, რომ კიდევ უფრო გაიზრდება ეს ჩვენი თანამშრომლობა მომდევნო წლებში. რა
ადვილებს ახლა ჩემს საუბარს აი შესავალ სიტყვაზე, იმიტომ რომ უკვე ყველა ძალიან კარგად ისაუბრეს ყველაფერზე სამინისტროს წარმომადგენლობა ბატონებს კი და აი მე უბრალოდ შემიძლია ორიენტაცია ავიღო ბატონებს კი უკვე აღნიშნა რომ ეს პროექტი რომელიც რომელსაც აქვს საკმაოდ ისეთი ფართო მიდგომა სწავლობს პოსტკოვიდ სიტუაციაზე, ეგრეთ ჩვენ ყველა ვართ აი ამ პანდემიის მდგომარეობაში, ჩვენ ვხედავთ რომ მას ეკონომიკის სხვადასხვა სფეროებზე სხვადასხვაზე გავლენა აქვს და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ დავიცვათ ეკონომიკური ზრდა ან ეკონომიკური ამ ან თქვათ გაუმკლავდეთ ამ ეკონომიკურ სტაგნაციას, არამედ ასევე შევისწავლოთ კოვიდის გავლენა ეკონომიკისა და სოციალური ცხოვრების ყველა მიმართ interplay between it ფულებაზე აი ეს ფაქტი სწავლობს აი ამ ურთიერთქმედებას ამ სხვადასხვა მიმართულებებს შორის აქ ხდება UNCIS თვითონ ანგარიში ოდღივე ქვეყანაზე ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ რომ რაღაცნაირად საწარმოები გარკვეულ ინგებების საჭიროებას ანუ ეს აუცილებლად უნდა იქნას ხაზგასმული და აუცილებლად უნდა შეიქმნას ისეთი პოლიტიკა რომელიც აი ამ ხალხს შეუწყობს აი ამ კერძო სექტორსა და სოციალურ ცხოვრებასა და საწარმოებს შორის ურთიერთქმედებას და ხელს შეუწყობს უფრო მეტ ზრდას მე ანგარიში საქართველოს სადა ორივე ანგარიშში, ჩრდილოეთ მაკედონიისა და საქართველოს ანგარიშებში ჩვენ დავინახეთ რაღაცა გარკვეული მსგავსებები, ასევე დავინახეთ სხვადასხვა რეგიონული პერსპექტივები და ეს ყველაფერი აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული. მე დარწმუნებული ვარ, რომ კონსულტაციები ამ კონსულტანტები აი ამ ვორქშოპის მომდევნო ნაწილში უფრო დეტალურად განიხილავენ ამ ყველაფერს, მაგრამ რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რა overarching ჩვენ გვაქვს ეს აი ეს მთლიანი ერთიანი ანგარიში, რომელიც მიუთითებს სხვადასხვა საუკეთესო პრაქტიკებზე მცირე საშუალო და მიკროსაწარმოებისთვის, ჩვენ უნდა დავინახოთ რეგიონული პერსპექტივები, ეროვნული მიდგომები იმისათვის, რომ აი ეს ღირებულებები გაიზარდოს, იმიტომ რომ ჩვენ არამხოლოდ ვიზიარებთ ყველა ქვეყნების გამოცდილებას, არამედ განსაზღვრავთ საუკეთესო პრაქტიკას, სადაც რომელიც განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია ეროვნული განვითარებისათვის. აი ამ პოსტკოვიდ ვითარებაში ეს დამატებით ღირებულებას აძლევს რეგიონულ ანგარიშებს და თუმცა ჩვენ ყველას ამას ერთდრო უკვე გავაერთიანებთ და უკვე როდესაც მოვამზადებთ ეროვნულ ანგარიშებს უკვე დავინახავთ მსგავსებებს, განსხვავებებს, ასევე იმას თუ რა მიდგომები აქვთ მთავრობებს. მე არ ვამბობ სუბსიდირებას, მაგრამ აი დახმარების თვალსაზრისით მცირე და საშუალო საწარმოების საწარმოებისთვის, იმისათვის რომ ეს საწარმოები გახდნენ უფრო მდგრადი და უფრო უკეთ გაუმკლავდნენ კრიზისულ ვითარებას. მე არ მინდა რომ ახლა ძალიან დეტალებში შევიდე, უბრალოდ მე მჯერა რომ ჩვენი კონსულტანტებს გაცილებით მეტი ექნებათ სათქმელი, მაგრამ მე მინდა სულ ყველა მოგიწვიოთ რომ რაც შეიძლება აქტიურად ჩაერთოთ დისკუსიაში, რომ არა მხოლოდ კონსულტანტების მოსაზრებები მოვისმინოთ, არამედ თქვენი მოსაზრებებიც კონკრეტულ თემებზე. ძალიან დიდი მადლობა, მაგარიტა, მადლობა ყველას.
მინდარო ბატონ ალექსანდრეს ერთ ნათქვამში აუცილებლად მინდა რომ დავეთახო რომ ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი არის სახელმწიფოს გვერდში დგომა აი ამ ტიპის მცირე საშუალო საწარმოებთან დაკავშირებით და ამაზე თან ხვდებით და პრინციპში ეს კარგად არის წარმოდგენილი კვლევაშიც ეხლა დრო არ მინდა რომ დაგვექცეს მე მინდა სიტყვა გადავცე ბატონ ოლეგ ძუბინსკის ბატონი ოლეგი გახლავთ რეგიონალური მრჩეველი გაერეს ეკონომიკური კომისიის და ბატონი ოლეგი გაუძღვება აი ამ შემდეგ სესიას და გასწევს მოდერატორობას მე დაგიბრუნდებით უკვე შეხვედრის ბოლოს მადლობა Thank you Margalita ძალიან დიდი მადლობა მარიკა მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ყველა მონაწილეს ვინც გახსნაზე გამოდიოდა ქალბატონ ნინოს რომელიც როგორც ხვდები უკვე წავიდა ალექსანდრ დუბროვსკის ჩვენ მას ძალიან კარგად ვიცნობთ და ეს დამატებით მნიშვნელობას ანიჭებს იმ სამუშაოს რომელიც ბატონმა გიორგი აბულაშვილმა გაატარა იმისათვის ამ სამუშაო შეხვედრისთვის თვითონ ენერგო აიონისის ექსპერტთა ჯგუფი ასეთ შეხვედრებზე. ნაპროტ აი სწორედ ეს მან განაცხადა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტულ ქვეყანაზე მორგება რეკომენდაციები, სადაც საქართველო არის ერთ-ერთი საპილოტო ქვეყანა და ძალიან მნიშვნელოვანია ამ თვალსაზრისით მთელი ამ პროცესისათვის. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ვიტალი ბეიკერი ამ პროცესში რეგიონალური ანგარიშის მომზადებით, ასევე საშა პანევსკი, რომელიც ასევე ჩვენი კონსულტანტი იყო ჩრდილოეთ მაკედონიაში ასეთივე კვლევის ჩატარებისთვის. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია ეს რეფლექსიები would be important რეგიონული პერსპექტივით ამ პროცესების დანახვა და მე მინდა სიტყვა გადავცე ბატონ გია აბულაშვილს რომელიც წარმოგვიდგენს სახელმწიფო მითითებებს და საუკეთესო პრაქტიკას რომელიც მან შეიმუშავა მისი კოლეგების მხარდაჭერით, სამინისტროს მხარდაჭერით, იმ ადამიანების მხარდაჭერით, რომლებმაც ამ კვლევაში მიიღეს მონაწილეობა. მან მისი პრეზენტაციის სახელი არის COVID-19-ის ზეგავლენა ენერგოეფექტურობისა და განახლებათ ენერგიაში ჩართულ საწარმოების საქმიანობაზე. ბატონ გია colleagues with your permission მადლობა ბატონო ელეგ ოლეგ თქვენის ნებართვით მე გადავალ ქართულ ენაზე მოგესალმებით კოლეგებო პირველ რიგში მეც უნდა ხაზგასმით გამოხატო ჩემი მადლიერება გაეროს ევროპული ეკონომიკური კომისიის მიმართ და გაეროს განვითარების პროგრამის მიმართ, რომელმაც პრინციპში მომცეს საშუალება ამ პროცესში ჩართვისთვის, მდგრადი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს გუნდისთვის, ბატონო ზაზა, ქალბატონო მარიტა, ნატალია, თქვენი ხელშეწყობის გარეშე ეს პროექტი არ იქნებოდა ასე თვისახით დასრულებული. და ყველა იმ ადამიანისთვის, რომელთანაც მომიხდა კონტაქტი ამ პერიოდში და ყველა იმ კვლევისთვის, რომელიც იდენტიფიცირებაც შევძელით, იგულისხმება როგორც რეგიონალურ ჭრილში, ასევე ადგილობრივ ჭრილში, ქართული გამოთქმა და გამოწვევა თქვენ ქალბატონო ნინო, წინაკაცი უკანასთვის ხიდიაო. ხო და ძალიან კარგად შემეხიდნენ ჩემს იმ საქმიანობაში, რაც ჰქონდა ამ კონკრეტულ მომენტში დავალებული. არ შევჩერდები იმ ჩარჩო გარემოზე დიდხანს, თუმცა ვიტყვი, რომ ეს გლობალური ინიციატივის ნაწილია და სიმართლე გითხრათ, ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია, რომ საქართველო შეირჩა ერთ-ერთ საპილოტე ქვეყნად ამ დეტალური კვლევის ჩასატარებლად და იმედია, როგორც ყველა წინარე გამოსვლელმა ხაზგასმით აღნიშნა,
ის ვთქვათ დასკვნები და აღმოჩენები, რომელიც ამ კვლევამ გამოავლინა, იქნება გამოყენებული ქვეყნის ეკონომიკის სამიზნე სექტორის, რომელსაც განახლებაა და ენერგოეფექტური ტექნოლოგიების მომსახურებისა და მოწყობილობების მიმწოდებლები წარმოადგენენ საქართველოში და საქართველოს მოსახლეობის გასაუმჯობესებლად. დავიწყებ ცოტა შორიდან და დავიწყებ იქიდან, თუ რა მოახდინა გავლენა ეკონომიკაზე. რასაკვირველია, თავისთავად დაავადება ნებისმიერი სახით არ არის ეკონომიკაზე დიდი გავლენის მოხდენი, თუ ის არ გადაიზარდა პანდემიაში და სამწუხაროდ ვთქვათ მსოფლიო მასშტაბის პანდემია COVID-19 და თუმცა საკმაოდ ინდივიდუალური გადაწყვეტა და რეაგირება მოახდინა სხვადასხვა ქვეყნის ხელისუფლებამ ამ გამოწვევის მიმართ. რეაგირებების ვთქვათ კატეგორიზაცია მოახდინა ოქსფორდის უნივერსიტეტის მეცნიერებმა და 184 ვთქვათ შეფასებული ქვეყნიდან საქართველოს მთავრობის რეაგირება იგულისხმება შეზღუდვები, რომელიც დაწესდა არა მხოლოდ ეკონომიკასთან პირდაპირ, არამედ ეკონომიკაზე ირიბად გამვლენის მომხდენი შეზღუდვებიც შეფასდა როგორც უმკაცრეს შეზღუდვებს შორის მე-15 ადგილზე მდგომი და ამან რასაკვირველია მოახდინა არა შესაბამისი და არა ხაზობრივი დამოკიდებულების მქონე გავლენა ეკონომიკაზე საქართველოში. აღსანიშნავია, რომ ჩვენზე, ვთქვათ, ჩვენს მე-15 ადგილზე ზემოთ განან განვითარებული, ჩვენზე უფრო მეტად განვითარებული და ჩვენზე ჩვენაირად განვითარებული ქვეყნებიც, ამიტომ მე სიმართლე გითხრათ, გამიჭირდება შევაფასო გამომწვევი მიზეზები, მაგრამ ეს კვლევა საკმაოდ ისე ვთქვათ საყურადღებოა, რადგანაც იძლევა საშუალება შევაფასო ვთქვათ ლოგიკურად გავაგრძელო ჩემი შემდგომი ინფორმაცია და ვისაუბრო იმ ეკონომიკურ შედეგზე, რომელიც გვაქვს წლევანდელი გამვლილი პერიოდის განმავლობაში, რომელთა შედარებაც შარშანდელ პერიოდთან, და აღსანიშნავია, რომ შარშან უკვე პანდემია დავის დასაწყისში შედიოდა და განსაკუთრებით ის გამძაფრდა თებერვალში და მნიშვნელოვნად აისახა ეკონომიკურ ზრდაზე. პირველი ორი თვის მონაცემები, სამწუხაროდ უკანასკნელი თვის, ანუ მარტის მონაცემები ჯერ არ იყო საქსტატის ვებგვერდზე და არ მქონდა საშუალება წარმოეჩინა, -11 და -5% არის ეკონომიკური ზრდა გასულ წლის შესაბამის თვეებთან შედარებით და საშუალოდ პერიოდის მიხედვით ეს შეფასებულია როგორც 8.3%. განსაკუთრებით მოწყვლადი გახდა ამ პერიოდში მშენებლობის სექტორი, რომელიც წარმოადგენს, მოგეხსენებათ, სამშენებლო ინდუსტრია წარმოადგენს განახლებაა და ენერგოეფექტური ტექნოლოგიების ერთ-ერთ ძირითად მომხმარებელს, ასევე ეგრეთ წოდებული ჰორეკა სექტორი, სტუმართ მასპინძლობის არ ვიცი ქართულად ზუსტად როგორ თქვა სექტორი, და სხვა სექტორები, თუმცა აი ეს ორი მთავარი სექტორი დიდი დარტყმის ქვეშ აღმოჩნდა და შესაბამისად ამან ირიბი გავლენა მოახდინა განახლებაა და ენერგოეფექტურ ტექნოლოგიებში და ტექნოლოგიებით დაკავებული მცირე და საშუალო საწარმოებზე. ასევე შეფასებულია, რომ დაახლოებით 1 მილიარდი ლარი შემცირდა ბრუნვა საქართველოს ეკონომიკაში, მოგეხსენებათ საქართველოს ეკონომიკის ვთქვათ ზომები და ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი თანხაა ჩვენი ეკონომიკის სიმდგრადისთვის. შემდეგი უკვე უფრო ვთქვათ, რომ შევავიწროვო სამიზნე არეალი, შევაფასეთ ცირე საშუალო საწარმოების
ქმედუნარიანობა გამოხატული ორი ინდიკატორით, ეს არის დასაქმებულთა რაოდენობა და ბრუნვა 2019 წლის პირველ და მეორე კვარტალისა და 2020 წლის პირველ და მეორე კვარტალის მონაცემების მიხედვით სამწუხაროდ აქაც ძირითადად საქსტატის მონაცემებს ვეყნობი და უფრო ახალი მონაცემებზე წვდომა არ გქონდა, იმიტომ რომ იქ დამუშავების შესაბამისი მეთოდოლოგიის დამუშავების პროცედურებს სჭირდება გარკვეული პერიოდი და როგორც ხედავთ მნიშვნელოვანი ვარდნაა ბრუნვაში 25%-იანი შემცირება 2020 წლის მეორე კვარტალსა და 2019 წლის ბოდიში მეორე კვარტალს შორის დაახლოებით იგივე რანგის უფრო სწორად ცოტა ნაკლები შემცირება პირველ კვარტალებს შორის, იმიტომ რომ ინერციით ეკონომიკა ჯერ კიდევ შეზღუდვების და დაწესების შემდეგ ინერციით აგრძელებდა, თუმცა უფრო ხელშესახები გახდა აი მეორე კვარტალში ეს მაჩვენებლებს შორის სხვაობა. მეორე ინდიკატორი, როგორც გითხარით, არის დასაქმებულთა რაოდენობა მცირე და საშუალო საწარმოების სექტორში და აქაც მნიშვნელოვანი 22%-იანი შემცირება მეორე კვარტალში. ყველას საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც დღევანდელ შეხვედრაში მოგეხსენებათ, მონაწილეობთ და ასევე ვისაც შესაძლებლობა ჰქონდა უკვე გაცნობოდა ჩემს მიერ მომზადებულ კვლევას, შეეძლო ენახა, რომ რიგი დახმარების პაკეტი შესთავაზა საქართველოს მთავრობამ, როგორც მოქალაქეებს უშუალოდ, ასევე საწარმოებს, რათა შემსუბუქებინა ეკონომიკური უარყოფითი ეკონომიკური შედეგი და ის, რომ 22% შემცირდა დასაქმებულთა რაოდენობა, მათ შორის მცირე საშუალო ბიზნესში, ეს ძირითადად აი ამ დახმარების პაკეტიდან არის გამოწვეული. წინააღმდეგ შემთხვევაში ვეჭვობ, რომ გაცილებით თითქმის ორმაგად შეიძლება ყოფილიყო, ორმაგი ყოფილიყო შემცირება. თუმცა მე თქვენის ნებართვით დღეს პრეზენტაციის დროს არ ვისაუბრებ იმ დახმარების პაკეტებზე და უფრო ვთქვათ ძირითადი მესიჯის გადმოცემაზე ვიქნები ფოკუსირებული. ერთი საკითხი, რომლის შესახებაც ჩემთვის ვთქვათ ნაცნობი იყო, მაგრამ მოგეხსენებათ, ძირითადად უფრო თემატურ საკითხები თუ არ ხოლმე დაკავებული და არა მცირე საშუალო ბიზნესის, მათ შორის განახლებადების და ენერგოეფექტურობის ბიზნესის წარმოების საკითხებით, ამიტომ ნამდვილად არ მქონდა ზუსტი ინფორმაცია, მაგრამ აღმოჩნდა, რომ საქართველოში ასე ვთქვათ ერთიანი განსაზღვრება არ გვაქვს. რა არის მცირე და საშუალო ბიზნესში? არის ერთი საგადასახადო კანონმდებლობის მიხედვით ჩამოყალიბებული სხვადასხვა კატეგორიის საწარმოები, რომლებიც ცოტათი, მაგრამ განსხვავდება საერთაშორისო სტანდარტებისგან, და არის მეორე საქსტატის მიერ შემოთავაზებული კლასიფიკაცია, რომელსაც ჩვენც მივყევით, იმიტომ რომ ინფორმაციების წყაროდაც ძირითადად საქსტატს ვიყენებდი და ამდენად უფრო ასე ვთქვათ ჩვენთვის ეფექტური იყო ამ კატეგორიზაციის ზე ფოკუსირება და მით უმეტეს იმიტომ რომ უფრო ახლოს არის ესეთი დაყოფა ძირითა და საშუალო საწარმოებს შორის საერთაშორისო პრაქტიკასთან. მეთოდოლოგიაზე ორიოდე სიტყვით მოგახსენებ, თუ როგორ ჩავატარეთ კვლევა. როგორც კი ადმინისტრაციული პროცედურები დასრულდა გაეროს ევროპულ ეკონომიკურ კომისიასთან, შევქმნით დღის ეს რიგი და დავიწყეთ იმ კამერალური კვლევების მოძიება, რომელიც უკვე გაკეთებული იყო და კიდევ ერთხელ და ხაზგასმით მინდა ვთქვა PVC-ის დიდი დამსახურება, რომელიც და მათ მიერ წარმოებული კვლევები, რომელიც ძალიან დაგვეხმარა და ამაზე ქალბატონინო მოგვიანებით თავად ისაუბრებს, და ასევე კიდევ რამოდენიმე სხვა ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა ქვეყნის დონეზე და რეგიონალური კვლევა, რომელზეც ბატონი ვიტალი მოგვახსენებს ალბათ ჩემი გამოსვლის შემდეგ. შევადგინეთ მონაცემთა ბაზა, არ ვიცი რამდენად სრულყოფილი, მაგრამ ყველა ღია წყაროს გამოყენებით ვცადეთ შეგვედგინა
იმ ცირე და ცირე საწარმოების მონაცემთა ბაზა, რომელიც განახლება და ენერგოეფექტურობის საკითხებში მუშაობდნენ, მათმა რიცხვა შეადგინა 170, შეუქმნით საკმაოდ დეტალური კითხვების შედგენილი კითხვარი და დავიწყეთ ინტერვიუების მომზადება. სამწუხაროდ უნდა გითხრათ, რომ არ თვლი მე პირადად, რომ ძალიან წარმატებული ვიყავით. ამას აქვს ობიექტური მიზეზები. ეს მოგეხსენებათ, ისევ შეზღუდვების პერიოდში გვიწვებოდა და ფიზიკური ურთიერთობა და ვიზიტის შესაძლებლობა არ გვქონდა. ამიტომ ძირითადად კითხვარების დაგზავნა, სატელეფონო ზარების საშუალებით ვცდილობდით, რომ საწარმოებთან ქონოდა ურთიერთობები და საბოლოოდ წარმატებით შევძელით მხოლოდ 15 ინტერვიუს ჩაწერა, რომელთა შედეგებს უკვე შემდეგი სლაიდიდან გაგაცნობთ. აღსანიშნავია, რომ გამოკითხული კომპანიების მხოლოდ 23%-მა ახსენა, რომ მათ მათზე მნიშვნელოვანი გავლენა არ მოახდინა კოვიდის შეზღუდვებმა. სხვა დანარჩენებზე გავლენა იყო მოხდენილი, ოღონდ კატეგორიზე, ანუ სიმძიმე ამ გავლენის იყო სხვადასხვა ხარისხით შეფასებული. დაახლოებით 14% გამოკითხული კომპანიების ინფორმაციით მათ მოუწიათ გარკვეული აქტივების გასხვისებაც, გააყიდვათ, რათა საკუთარი დამატებითი რესურსები მოეძიებიათ საკუთარი კომპანიების გადასარჩენად. 20%-მა კომპანიებმა აღნიშნეს, რომ ანაზღაურების დასაქმებულებისთვის ანაზღაურების შემცირება მოუწიათ, და 73%-მა კომპანიების აღნიშნა, რომ მათ არ შეცვალეს დასაქმებულთა რაოდენობა, ანუ საშტატო განრიგი არ შეცვლიათ, არავის არ დატოვეს უსამსახუროდ. თუმცა აღსანიშნავია საკმაოდ მოწყვლადი საკითხი, ეგრეთ წოდებულ უხელფასო შვებულებებში მოუხდა რიგ კომპანიებს თავისი თანამშრომლების გაშვება და ამას ჰქონდა თავისი ვთქვათ უკუ ეფექტი და დასკვნებში ვისაუბრებ ამ საკითხებზე. 7%-მა კომპანიების აღნიშნა, რომ მათ შეეცვალათ ბანკთან ბანკის წინაშე არსებული ვალდებულებები. დანარჩენებმა გაეზარდათ უპროსტორად ვალდებულებები, დანარჩენებს არ გაზრდიათ, თუმცა არსებული ვალდებულებები საკმაოდ მძიმე დაისახა შეზღუდვების პერიოდში. 13%-მა აღნიშნა, რომ ეფექტურად გამოიყენეს ის დახმარების პაკეტი, რომელიც სახელმწიფომ შესთავაზა. დანარჩენმა კომპანიებმაც ასევე მიიღეს დახმარების პაკეტი და თითქმის ყველა გამოკითხულმა მიიღო დახმარების პაკეტის ესა თუ ის ფორმით. თუმცა ხშირ შემთხვევაში მათი შეფასებით ეს არ იყო კარგად მორგებული, ასე ვთქვათ, მცირე და საშუალო ბიზნესის საჭიროებს და კონკრეტულად კი განახლებაი და ენერგოეფექტურობის თემატიკაში დაკავებული ბიზნეს სუბიექტების საჭიროებებზე მორგებული. ნახევარზე მეტმა კომპანიებისამ აღნიშნა, რომ ძალიან გაურთულად, განსაკუთრებით საწყის ეტაპზე ექსპორტ-იმპორტის ოპერაციების, სამწუხაროდ მოგეხსენებათ, რომ საქართველოში ამ ტიპის პროდუქციის მწარმოებელი ბევრი არ ყავს და ძირითადად იმპორტირებული პროდუქციის საშუალებით ხდება ბაზრის უზრუნველყოფა და მომსახურეობის საშუალებით. შესაბამისად გადაზიდვებში შეზღუდვა, მიუხედავად იმისა, რომ ფორმალურად სატვირთო გადაზიდები არც ჩვენთან და არც სხვა ქვეყნებში არ იყო შეზღუდული, საკმაოდ, ასე ვთქვათ, მტკივნეული გავლენა მოახდინა კომპანიების ოპერირებაზე. ყველაზე, ასე ვთქვათ, პოპულარული რეაგირება, რომელიც კომპანიებს გააჩნდათ, მცირე საშუალო კომპანიებს გააჩნდათ კოვიდის გამოწვევების მიმართ, ეს არის თანამშრომელთა
უხელფასო შეუებულებებში გაშვება, თანამშრომლების რაოდენობის შემცირებამ, ცდელობა გადასულიყვნენ, ვთქვათ, დისტანციური გაყიდვებისა და მომსახურეობის რეჟიმში, თუმცა ამ კონკრეტული სეგმენტის ხასიათიდან გამომდინარე ერთ ეს არც თუ ისე იოლა წარმოსადგენია და გარკვეული დამატებითი რესურსები იქნება გახდა საჭიროების მოზიდვა გახდა ამან საჭიროს ნაწილმა კომპანიებისამ სრულად დახურა პერიოდი გარკვეული პერიოდის განმავლობაში სრულად დახურა თავიანთი საქმიანობა და ნაწილმა კომპანიებმა, მცირე ნაწილმა კომპანიებმა დამატებითი სერვისები და მომსახურება შესთავაზა ბაზარს არა მაინც და მაინც განახლებადი და ენერგოეფექტურ ტექნოლოგიებთან დაკავშირებული, რათა საკუთარი ბიზნესები გადაერჩინათ. მიუხედავად იმისა, რომ ჩემს მიერ აქამდე აღწერილი სიტუაცია შეიძლება არც თუ დადებით გარემოს ქმნის, ამის და მიუხედავად ნამდვილად საქართველოში ამ პერიოდშიც დაიწყო ან ადრე დაწყებული პროექტები გაგრძელდა და დასრულდა ან დღესაც მიმდინარეობს, რომლებსაც უშუალოდ მონაწილეობენ საქართველოში მომქმედი ბიზნეს ოპერატორები და ახორციელებენ ამ სხვადასხვა განახლებად და ენერგოეფექტურ პროექტებს, თუმცა ცალსახად უნდა დავასკვნათ მიმოხილულ ინფორმაციის საფუძველზე, რომ ყველა ეს პროექტი მიმდინარეობს, დაიწყო და ან განხორციელდა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ მასში იყო დამკვეცა და შემსრულებლის გარდა უკაცრავად ჩართული მესამე დამხმარე ელემენტი. ეს იყო იქნებოდა სახელმწიფოს მიერ არსებული შექმნილი ორი ყველაზე აქტიური ინსტრუმენტის იგულისხმება სოფლის განვითარების სააგენტო და აწარმოეს საქართველოს საშუალებით თანადაფინანსებული ან დაფინანსებული პროექტები, თუ იქნებოდა სხვადასხვა დონორული დაფინანსების პროექტები. ყველა სხვა მასშტაბური პროექტი, რომელიც მიმდინარეობდა საქართველოში ამ პერიოდში, შეანელა და ყოველ შემთხვევაში დღეისათვის არ არის დასრულებული. ანუ ეს საუკეთესო პრაქტიკების ანალიზიც მნიშვნელოვნად აჩვენებს, რომ რაღაც დამატებითი მასტიმულირებელი გარემო, მით უმეტეს დღევანდელი პანდემიური გამოწვევის სიტუაციაში, რომელიც სამწუხაროდ უძირო ვთქვათ პრობლემასავით ჩანს, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ძირითადი დასკვნები, რომელიც კვლევის შედეგად გავაკეთე და ეს დასკვნები ეყრდნობა როგორც კამერალურ კვლევებს, ანუ იმ დოკუმენტებს, რომელიც მოვიძიეთ სხვა ორგანიზაციების და ინსტიტუციების მიერ განხორციელებულს, ასევე ჩვენი გამოკითხვის შედეგების ანალიზ არის შემდეგი. მცირე და საშუალო კომპანიებისთვის ზოგადად და გამოიკვეთა, რომ რაღაც განსაკუთრებული პაკეტი არ იქნა დახმარებების შეთავაზებული, მიუხედავად იმისა, რომ მათ აქვთ განსაკუთრებული ნიშა, როგორც ყველა ასევე საქართველოს ეკონომიკაში. ასევე საერთოდ არ იყო ამ მცირე და საშუალო კომპანიებიდან და არც დიდი კომპანიებიდან გამოყოფილი სექტორალური დახმარება, რაც საქართველოს საკითხებით დაინტერესებული ყველა ადამიანისთვის მეტნაკლებად ცნობილია. რადგანაც კომპანიებს, ძირითადად საშუალო კომპანიებს მოუხდათ დისტანციურ გაყიდვებში ადაპტირება თავიანთი საქმიანობის და რადგანაც ძალიან სპეციფიური ეკონომიკის სექტორია, ამ ყველაფერმა განაპირობა ის, რომ დამატებითი და არც უმნიშვნელო რესურსების მობილიზაციას საჭიროება დადგა, იმისთვის, რომ დისტანციურ რეჟიმზე გადასულიყვნენ საქმიანობის და არა, ასე ვთქვათ, ძირითადი კრიზისული გავლენებიდან თავის დასაცავად. როგორც დღევანდელი მდგომარეობა და პანდემიის მსოფლიო პანდემიის დაწყებიდან წელიწადზე მეტი გავიდა უკვე, აჩვენებს დისტანციურ რეჟიმზე გადასვლას
ალბათ გრძელი ისტორია იქნება იმის და მიუხედავად და სასურველია რომ პანდემია ძალიან მალე დასრულდეს სოფლიოშიც და ჩვენს ქვეყანაშიც აქედან ამ ტიპის საწარმოებისთვის შეიძლება ცალკე ასე ვთქვათ დახმარების პაკეტი უნდა შეიძლება შეიქმნას რომელიც მათ ასე ვთქვათ დისტანციურ რეჟიმზე ოპერირების საშუალებას მისცემს გვაცრავა შემდეგი დასკვნა არის ის რომ მიუხედავად იმისა რომ არც ერთმა კომპანიამ ბანკროტად გაკოტრებულად არ გამოაცხადა საკუთარი თავი თითქმის ყველამ რადიკალურ ზომებს მიმართა ბიზნესების გადასარჩენად და ასევე სიტუაციის გამძაფრებას შეზღუდვებს დაემთხვა ის რომ საქართველოს მთავრობამ პანდემიით გამოწვეული სოციალური რისკების შექმნილი სოციალური პრობლემებისა და შესაძლო რისკების თავისიდან დასაცავად პირველ ეტაპზე მოსახლეობისა და ბოლო ეტაპისკენ კი უკვე გარკვეული კონკრეტული სახის საწარმოებისთვის მოახდინა ძირითადი ენერგორესურსების სუბსიდირება, იგულისხმება შეზღუდული დროით, მაგრამ სუბსიდირება, იგულისხმება ელექტროენერგია და ბუნებრივი აირი, რამაც ისედაც არც თუ მყარად ფეხზე მდგარი განახლება და ენერგოეფექტური ტექნოლოგიებისადმი ჩამოყალიბებული მოთხოვნა კიდევ უფრო შეასუსტა. Თუმცა ამას ამ პრობლემიდან გამოსავლად მოგვევლინა იგულისხმება ბაზრის უარესად შესუსტებიდან გამოსავლად მოგვევლინა მარეგულირებული კომისიის გადაწყვეტილება რომელიც საფუძველზეც ტარიფები გაიზარდა და გააჩინა ამ ყველაფერმა მოთხოვნა განსაკუთრებით კი ბიზნეს სუბიექტებისთვის, რომლებიც გახდნენ დამკვეთები განახლებაში და ენერგოეფექტურ ტექნოლოგიებში მოღვაწე კომპანიებისთვის, რადგანაც მათი თვის ტარიფის ზრდა გაცილებით მნიშვნელოვანი და ხელშესახები იქნა განსაკუთრებით იგულისხმება ის ბიზნეს სუბიექტები, რომელსაც პროდუქციის საბოლოო ღირებულებაში მოხმარებული ენერგიის წილი მნიშვნელოვნად მაღალია. დასკვნა, რომელიც კომპანიებმა გააკეთეს, არის უკაცრავად ის, რომ მათ დაიწყეს აქტიური ფიქრი სანედლეულო რესურსების დაგროვებაზე, მითუმეტეს ამ შემთხვევაში, თუმცა ეს დაკავშირებულია შემდეგ გამოწვევასთან, რომ საწყობში მუდმივად დაგროვილი ნედლეული დამატებით კაპიტალს მოითხოვს და ინვესტიციებს და ეს კავშირში არის დამატებით ინვესტიციებთან წდომაზე და საბანკო რესურსებთან ურთიერთობაზე. Და აქედან გამომდინარე, როგორც აღმოჩნდა, დაახლოებით 13%-მა კომპანიებმა მიმართეს საფინანსო ინსტიტუციებს დამატებითი რესურსების მოძიებისთვის. ახლა გადავდივართ ალბათ ერთ-ერთ ვთქვათ საბოლოო ეტაპზე და ყველაზე მნიშვნელოვან ეტაპზე, ის რეკომენდაციები, რომელიც ჩვენ ჩავთვალეთ და როდესაც ვამბობ ჩვენ, არ გულისხმობს მხოლოდ ენერგოეფექტურობის ცენტრის გუნდს, არამედ იმ კოლეგებს, რომელთანაც ერთად შევაჯერეთ ჩვენი რეკომენდაციები, რომელიც უნდა წაურუდგინოთ ალბათ ქვეყანას და რომელზე რეაგირებაც ალბათ გარკვეულ შეღავათს მოუტან სექტორს და გააძლიერებს მის სიმდგრადეს. ეს არის პირველი უფრო საინფორმაციო ცნობიერების ასამაღლებელი ხასიათის ინფორმაცია. თავად ჩვენი ჯგუფი, როდესაც ანალიზზე ვმუშაობდით COVID-ის სიტუაციაში, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ბევრი შეთავაზება და დახმარების პაკეტი იყო ასე ვთქვათ ორგანიზებული სახელმწიფოს მხრიდან,
ინფორმაცია ამ პაკეტების შესახებ იყო ძალიან მიმობნეული, ანუ არ იყო ერთი კონსოლიდირებული დოკუმენტი და ეს გამოკითხული კომპანიების უმრავლესობამაც უბრალოდ გამოკითხვის პროცესმაც დაადასტურა რომ ყველა მათგანმა იცოდა დახმარების პაკეტის შესახებ, მაგრამ არც ერთ მათგანმა არ იცოდა ყველა იმ პაკეტის შესახებ, რომელთაც მათ დამატებითი სარგებელი შეიძლება მიეღოთ. Ანუ ინფორმაცია იყო COVID პლატფორმაზე, მაგრამ იმდენად გაბნეული იყო სხვადასხვა ბრძანებებსა თუ სხვადასხვა რეგულაციებში, რომ განსაკუთრებით მცირე და საშუალო საწარმოებს, სადაც ხშირად რამოდენიმე ადამიანია სულ დასაქმებული და სადაც ყველაზე მაღალი აღმასრულებელი ასე ვთქვათ უფლებების მქონე თანამშრომლებს საკუთარი ფიზიკური შრომაც ხშირად უწევს, რათა განახორციელოს ამა თუ იმ ტექნიკა. არ რჩებათ დრო, რომ ბევრი დროითი რესურსი მოახმარონ ამ ტიპის გაბნეული ინფორმაციების თავმოყრას და გაანალიზებას. ამდენად რეკომენდაცია იმისა, რომ მსგავს სიტუაციებში იმედი ეს არ განმეორდება, მაგრამ ჯობია რომ ყველა დახმარების პაკეტი იყოს მეტნაკლებად კონსოლიდირებული, იოლად მისაგნები და გასაგები, რათა მათი ეფექტურობა იყოს უფრო მიზნობრივი და შედეგიანი. დასკვნა ნომერი 2, რომელიც ასევე საკმაოდ კრიტიკულად და რეკომენდაცია რომელიოლი, რომელიც საკმაოდ კრიტიკულად მიგვაჩნია, ეს არის ეს ეფუძნება როგორც ჩვენს მიერ გამოკითხული კომპანიებიდან მიღებულ შედეგებს, ასევე იმ ინფორმაციას, რომელიც უკვე წლის ბოლოს გახდა ცნობილი, როდესაც საქართველოში მოღვაწე კომერციულმა ბანკებმა თავიანთი წლიური შედეგები გამოაქვეყნეს და როგორც აღმოჩნდა საკმაოდ საერთო ფონდთან მიმართებაში საკმაოდ მომგებიანი წელი ჰქონდათ საქართველოს კომერციულ ბანკებს. ჩემი განათლებით იმის და მიუხედავად რომ მე გახლავართ ენერგეტიკის ასე ვთქვათ ენერგეტიკოსი და ჩემი ბექგრაუნდით, ყველა ის ტრეინინგი თუ ლიტერატურა რომელსაც გავცნობი ვარ, ახსნილია რომ ბიზნესი არის ეგრეთ წოდებული მეწველი ძროხის პრინციპი. ბიზნესი არის ის მეწველი ძროხა, რომელსაც უნდა გაუფრთხილდე, მოუარო და შეიძლება პირიქით იქით დაახარჯო საკუთარი გარკვეული რესურსები, როდესაც მას უჭირს, რათა გრძელვადი ამ პერიოდში გამუდმებულად ჰქონდეს ძე და მაწონი. უტრირებას ვახდენ, მაგრამ ეს ასეა. ძალიან სასურველი იქნებოდა, რომ ეროვნულ ბანკს ამ პერიოდში შეემუშავებინა კონკრეტული რეკომენდაციები კომერციული ბანკებისთვის, რათა შეეზღუდა მათი მოგების დონე იმ ამოცანით, რომ ბიზნესის გადარჩენა რისკები უფრო მეტად ყოფილიყო შემცირებული. თავრობამ თავის მხრივ შესთავაზა საგადასახადო შვებულება, ასე ვთქვათ, არ დადაგები კომპანიებს, თუმცა უფრო ლოგიკური იქნებოდა, რომ ეს არ დადაგები ყოფილიყო გარკვეული მიკროპერიოდის, კონკრეტული პერიოდის ამინისტიად ტრანსფორმირებულიც. ეს არის ჩვენი ესე ვთქვათ რეკომენდაცია. რეკომენდაცია, რომელიც ეხება არსებული ეროვნული პროგრამების აწარმოებას საქართველოში და სოფლის განვითარების პროგრამებში კვეთრად გამოხატულ ესე ვთქვათ პორტფოლიოს განახლებაი და ენერგოეფექტური პროგრამებისთვის, უნდა აღნიშნოს იმართლოს გულისთვის, რომ ორივე ამ პროგრამაში ნამდვილად არის ადგილი და ორივე ეს პროგრამა შეიძლება გამოყენებული იქნას თანადასაფინანსებლად განახლებაი და ენერგოეფექტური ტექნოლოგიების, მაგრამ სიმკვეთრე გასათვალისწინებელია ისევ ის მომენტი, რაც აღნიშნე თავში, რომ მცირე და საშუალო ბიზნესებს არ აქვს დიდი რესურსი ბევრი მიმოხილვების და ანალიტიკური ური სამუშაოები აწარმოონ, ამიტომ მათ უფრო გამარტივებული ადვილად ხელმისაწვდომი პაკეტი შეთავაზება, მათთვის ასეთი პაკეტის შეთავაზება იქნება უფრო ეფექტური. და ჩემი აზრით ყველაზე მთავარი და ყველაზე კრიტიკული დასკვნა, ალბათ გაცილებით და დასკვნა და რეკომენდაცია, ალბათ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი და ეფექტური იქნებოდა, რომ სახელმწიფოს იმ
დაფინანსების წყაროდან, რომლითაც მან ენერგიის გადასახადების სუბსიდირება მოახდინა, ნაწილი თანხის მაინც მიემართა განახლებადი და ენერგოეფექტური ტექნოლოგიების დასამონტაჟებლად იგივე სამიზნე აუდიტორიისთვის, რომელიც გაცილებით მეტ სიმდგრადეს შეძენდა განახლებადი ენერგოეფექტური ტექნოლოგიების განვითარების პროცესს, გაცილებით დიდ წვლილს შეიტანდა საშუალო და გრძელვადიან წვლილზე საუბრობ ქვეყნის მიერ როგორც გარემოს დაცვით, ასევე ენერგეტიკული თემატიკაში აღებული ვალდებულებების შესრულების მიმართულებით და დიდი ეჭვი მაქვს გაცილებით მადლიერიც იქნებოდა ის სოციუმი, რომელმაც ისარგებლეს ამ დახმარებით. ნიშნელოვანი დასკვნები და რეკომენდაციები ასევე მოვამზადეთ უშუალოდ ბიზნეს სუბიექტებისთვის და ყველაზე მთავარი დასკვნა ჩემის აზრით ბიზნეს სუბიექტებისთვის, რომელიც მოვამზადეთ, ეს არის მათი ჩამოყალიბება, ხელშეწყობა და სვლა კლასტერიზაციისაკენ, ასოცირებისაკენ, რათა განსაკუთრებით მსგავსი გამოწვევების პერიოდში მოახდინონ პირველ ერთი თავსაკუთარი საერთო პრობლემების კარგად კომუნიკაცია ხელისუფლებასთან და გადაწყვეტილების მიღებირებთან, მეორე წინა სლაიდზე ვახსენე ადგილზე საქართველოსი შექმნილი სარეზერვო ნედლეულის დასაწყობება და ამ ტიპის საერთო საჭიროების ნედლეულის საერთო ბაზა, რომელსაც საერთო რესურსად შეიძლება იქნას გამოყენებული, რაც თითოეულ მათგანისგან ნაკლებ ძალისხმევას, მაგრამ მეტ ნაკლებ ძალისხმევით მეტი სარგებლის მიღებას გულისხმობს, იგულისხმება სარგებელი რისკების შემცირების ხაზით და არა ფისკალური, პირდაპირი ფისკალური და ეკონომიკური სარგებელი და ასევე გააძლიერებს მათ, ასე ვთქვათ, საბაზრო პოტენციალს ამ და სხვა ტიპის გამოწვევების შემთხვევაში და ასევე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია, რომელიც ეხება უშუალოდ ბიზნეს სუბიექტებს, ეს არის საკუთარი შესყიდვების სტრატეგიის გადახედვა და ისეთი შესყიდვების განხორციელება, რომელსაც საზღვრებზე წარმოსახვის შესაძლო შეზღუდვები ნაკლებ ბარიერს შეუქმნის. ანუ მაქსიმალურად ადგილობრივი ნედლეულით შორი მანძილებიდან იმპორტირებული ნედლეულის ჩანაცვლება. აქ იგულისხმება არა მხოლოდ მაღალტექნოლოგიური მანქანა დანადგარები, არამედ ის მარტივი სახარჯი მასალებიც კი, რომელიც ხშირად 10,000-ობით კილომეტრიდან მოემართება საქართველოსკენ და რომლის ჩანაცვლების საშუალებაც ადგილზე არის. აი ამ თვალსაზრისითაც შეიძლება კლასტერად ჩამოყალიბება მცირე და საშუალო საწარმოებისთვის იყოს საკმაოდ ესეთი კარგი ფაქტორი მათი სიმდგრადის გასაძლიერებლად. პრინციპში სულ ეს იყო ჩემი ინფორმაცია, არ ვიცი რამდენად ვეცადე კარგად გადმომეცა ყველაფერი, რაზედაც შევწერდი, თუმცა ჩემი აზრით განსაკუთრებით დასკვნების ნაწილში და რეკომენდაციებში ნაწილში ეს შევძელი. როგორც ქაბატონმა მარიტამ აღნიშნა, ანგარიშის სახელმძღვანელო მითითებების ქართული ვერსია მზადა ასმარაკ საბოლოო, ასე ვთქვათ, გადამოწმებისთვის დაახლოებით ერთ კვირას გთხოვთ და მე ეს გახდება ხელმისაწვდომი, ხოლო ინგლისური ვერსია დოკუმენტის უკვე განთავსებულია გაეროს ევროპული კომისიის ვებგვერდზე და დაინტერესებულ პირებს გაქვთ საშუალება მას გაეცნოთ. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ბატონო ოლეგ, ქალბატონო მარგალიტა, იმ შესაძლებლობებისთვის, რომელიც მე მომეცა, იმიტომ რომ ჩემი ცოტა გვერდიდან შევხედე, მომიწია ამ პროცესში ჩემი პროფესიის გვერდიდან შეხედა და სიღრმისეული ანალიზში დამეხმარა იმ გამოწვევების, რომელსაც უშუალო ბიზნეს ოპერატორები აწყლებიან და ასევე უკვე, ასე ვთქვათ, ძალიან წმინდა ადამიანური კუთხით მადლობა
თქვენ მომეცით ოფიციალური საბუთი და საშუალება რომ ამ არჩაკეტილობის პირობებში მიმეკაკუნებინა ზოგიერთ ადამიანთან, მომეკითხა, გამეხსენებინა თავი და ქონოდა პროფესიასთან ერთად დამატებითი, ასე ვთქვათ, სოციალური ურთიერთობაც. Მადლობა ამისთვის. Thank you, George. I think that was very important. Madloba, Georgi, ძალიან ინფორმაციული იყო პრეზენტაცია ჩვენ ცოტა ჩამოვრჩებით დროს, მაგრამ გიას ვერ შევამოკლებდი, იმიტომ რომ ეს იყო მთავარი პრეზენტაცია. Თქვენ შეძლებთ დეტალები იხილოთ ანგარიში, ის ნამდვილად ძალიან ფართოა. Აქ არის არა მარტო რეკომენდაციები და დასკვნები, არამედ ის ყველაფერი, რაც ამ დასკვნებისა და რეკომენდაციების უკან დგას და აუცილებლად ნახეთ აი ეს მაგალითები, ეს case studies, იქ ნახავთ როგორ რაოდენ რთულ, როგორ ხდება, რომ აი ასეთ ურთულეს სიტუაციაშიც კი კომპანიებს შეუძლიათ არა მხოლოდ გადარჩნენ, არამედ იყვნენ ინოვაციურები და გაიზარდნენ კიდეს. როგორც უკვე გითხრეს, უკვე ქართული ინგლისური ვერსია უკვე მზად არის და ხელმისაწვდომია. ქართული ძალიან მალე იქნება ხელმისაწვდომი. მე ლინკს ჩავდებ აი ამ კვლევისა თვითონ კვლევისაც, ვორკშოპისაც, აი ამ ჩეტში და შეძლებთ, როცა მოგინდებით, მათ გაეცნოთ. მე მინდა წაგახალისოთ, რომ ბატონი გიას პრეზენტაციაც რაღაცას კიდევ სიღრმისეულად გაეცნოთ, ჩაუფიქრდეთ, ჩვენ გვექნება მერე კიდევ კითხვა პასუხის სესია და გამოიყენეთ ეს დრო თქვენი შეკითხვებისათვის და კომენტარებისათვის, როგორც ბატონი გიასთან დაკავშირებულ პრეზენტაციაზე, ასევე სხვა პრეზენტაციაზე. დიდი მადლობა გიორგი, მარიტა, დიდი მადლობა სამინისტროს, რომ მხარს უჭერდნენ ამ საქმიანობას. ახლა სიტყვას გადავცემ ქალბატონ ნინო ჩოლოყაშვილს, PricewaterhouseCoopers-ის წარმომადგენელს. ის ისაუბრებს ქართულ კომპანიებზე პანდემიის პირობებში. ძალიან დიდი მადლობა. Მადლობა დიდი მოწვევისთვის. ხოლო COVID-ის დაწყებიდან ჩაერთო, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით საქმიანობის კუთხით, ამ ეტაპისთვის ჩავატარეთ ორი კვლევა, რომელიც მიმართული იყო კერძო ბიზნესის ზე COVID-ის ზეგავლენების შეფასების კუთხით და ამ ეტაპზე მუშაობთ ეკონომიკის და ფინანსთა სამინისტროსთან ერთად BRD-ის პროექტის ფარგლებში, იმისათვის, რომ COVID-ის გავლენების დაძლევაზე გრძელვადიანი სტრატეგიის, ასე ვთქვათ, ჩვენეული ვარიანტი შევთავაზოთ მთავრობას. Დღეს წარმოგიდგენთ პრეზენტაციას, რომელიც მახსენე არის ჩვენი ორი კვლევის შეჯამება. ეს კვლევა გაკეთდა რეალურად 2020 წლის ოქტომბერში მოხდა ამ კვლევის წარდგენა, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად პრობლემა პანდემია გრძელდება და ბიზნესზე, ასე ვთქვათ, ზეგავლენა გრძელდება, დღესაც აქტუალური არის ეს შედეგები, თუმცა აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ, რომ რეალურად ინფორმაცია შევაგროვეთ სექტემბერში 2020 წლის. კვლევა ჩატარდა ონლაინ, მასში მონაწილეობდა ქართული კომპანიები, მეორე კვლევაში მიიღო მონაწილეობა 774 კომპანიამ, ხოლო პირველ კვლევაში, რომელიც აპრილის თვეში ჩავატარეთ, მასში დაახლოებით 2000 კომპანიამ მიიღო მონაწილეობა. დაფარვა ჰქონდა როგორც თბილისის, ასევე საქართველოს რეგიონების და კვლევაში მონაწილეობდა ყველა ზომის კომპანია. შეგიძლიათ ნახოთ, რომ ყველაზე დიდი რაოდენობა მონაწილეების იყო მიკროზომის კომპანიები, 26% ჩვენი მონაწილეობა სპირეზომის საწარმოები, ხოლო 11% საშუალო ზომის კომპანიები. ასევე იყო თვითდასაქმებული კომპანიები, რომელთა რაოდენობა 17% შეადგენდა.
პირველ ნაწილზე ვისაუბრებ, რაზე გავლენა ჰქონდა რეალურად სექტემბრის თვისთვის პანდემიას მათ საქმიანობაზე და ერთ ვიტყვი ასევე, რომ ყველა ასე ვთქვათ, გადაწყვეტილების და სტრატეგიის დაგეგმვის კუთხით პირველ რიგში მნიშვნელოვანია შევაფასოთ რეალურად რა ტიპის პრობლემები შეექმნა ბიზნესს, რომელიც ნამდვილად განსხვავდებოდა სხვადასხვა ზომის კომპანიისთვის და ასევე სხვადასხვა სექტორის კომპანიისთვის და ჩვენი ძირითადი მიზანი იყო, რომ კონკრეტულად სხვადასხვა ტიპის კომპანიებისთვის შეგვეფასოთ ვინა რა პრობლემები ქონდათ, რა გამოწვევებს წაღწყდნენ ისინი და რა გამოსავლები ნახეთ საბოლოო ჯამში. Პირველი კითხვა, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა, რომელიც კომპანიებს დაუსვით, იყო კონკრეტულად მათ როგორ შეეხოთ COVID-ის პანდემია მათ საქმიანობას, რაგვარად შეეხო ეს პანდემია. ყველაზე დიდი ზეგავლენა, როგორც ხედავთ, ანუ რაც უფრო მუქი შეფერილობის არის უჯრა, უფრო ბევრი კომპანიისთვის იყო ეს პრობლემური საკითხი. ნახულობთ, რომ ანუ მოთხოვნის შეფასება ზედა ნაწილში, ასევე ვიტყვი, ყველა სლაიდზე ზედა ნაწილში გვაქვს სექტემბრის კვლევის შედეგები, ხოლო ქვედა ნაწილში წინა აპრილის კვლევის შედეგები, რომელიც ერთმანეთთან არის ვიზუალურად შედარებული. ანუ ყველაზე დიდი პრობლემა, როგორც ვთქვი, არის შემცირება მოთხოვნაში, რაც თანაბრად მნიშვნელოვანი იყო ყველა ზომის კომპანიისთვის. მას მოსდევს ვალუტის კურსის ცვალებადობა, რომელიც შედარებით ნაკლებად პრობლემური იყო თვითდასაქმებული ორგანიზაციებისთვის, თუმცა დანარჩენი ძირე, საშუალო და დიდი ზომის კომპანიებისთვის თანაბრად პრობლემური იყო ასევე ესა კითხი. საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო საზღვრების დახურვა პრობლემური კომპანიებისთვის და ეს, რა თქმა უნდა, განსხვავდება სექტორების მიხედვით და ყველაზე დიდი პრობლემა იყო, თქვათ, იგი ვაჭრობისთვის, ანუ ამ სექტორისთვის ყველაზე მტკივნეული, თუმცა ყველა ზომის კომპანიას თანაბრად შეეხო ესა კითხი. და ასევე, რაც გამოიკვეთა ძალიან მნიშვნელოვნად, არის კლიენტებისგან დაგვიანებული გადახდები, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა იყო, რომელიც ყველაზე დიდად აწუხებდა მცირე ზომის საწარმოებს და შედარებით, თქვათ, ნაკლებად მსხვილ და თვითდასაქმებულ კომპანიებს. Თუ შევადარებთ აპრილის კვლევასთან, ნახავთ, რომ შედარებით შემცირებული არის იმ კომპანიების რაოდენობა, რომელმაც განაცხადა, რომ მოთხოვნის შემცირება იყო მათი პრობლემა, რაც გარკვეულწილად შეგვიძლია მივაწეროთ იმას, რომ პირველი შოკი, რომელიც აპრილის თვეში ჯერ კიდევ იყო, შედარებით შემსუბუქდა სექტემბრის თვისთვის და კომპანიებს გარკვეულწილად მცირედაც, თუმცა ამ მოსუნთქვის საშუალება ჰქონდათ ამ მიმართულებით კონკრეტულად. Ისე გამიგონეთ, რომ ცოტა გვაქვს, ძალიან დეტალებში არ ჩაუღმავდები და ვეცდები, რომ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებზე გავაკეთო აქცენტი. Შემდეგი კითხვა, რომელიც ჩვენ კომპანიებს დაუსვით, ეხებოდა კონკრეტულად COVID-ის ზეგავლენას მათ ბრუნვაზე, შემოსავლებზე, რა ეფექტი იქონია COVID-მა. პირველ ნაწილში ნახულობთ, რომ უმეტესი კომპანიებისთვის 38% ყველა კომპანიების, რომელიც გამოუკითხეთ, ასახელებს 50%-ზე ზემოთ შემოსავლის ბრუნვის ვარდნას, რაც ნამდვილად ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მაჩვენებელი არის და შედარებით ნაკლები არის კომპანიები, რომელიც აღნიშნავენ, რომ ვთქვათ 25-50%-ამდე შეუმცირდათ ბრუნვა და მხოლოდ 9% არის კომპანიების, რომელმაც თქვა, რომ არ შეუძლიათ ამის შეფასება. წინა თვესთან შედარებით ისევე ხედავთ, რომ გარკვეულწილად გაუმჯობესება არის. აპრილის თვეში კომპანიებმა აღნიშნეს 63% კომპანიების აღნიშნავდა, რომ მათ 50%-ზე დიდი ქონდათ ვარდნა, რაც გარკვეულწილად შემცირებული არის უკვე სექტემბრის მონაცემებით. ვარდნა და შესაბამისად ბრუნვის შემცირება, რა თქმა უნდა, ამან იქონია ზეგავლენა დასაქმებულების კუთხით, კომპანიებს მოუწიათ თანამშრომლების გაშვება, გათავისუფლება სამსახურებიდან, რაც ისევ და ისევ უფრო კრიტიკულად წარმოჩნდა აპრილის კვლევაში, სადაც 27% კომპანიების ამბობდა, რომ 100%-ით მოუწიათ თავისი თანამშრომლების გათავისუფლება, ხოლო სექტემბრის თვეში ნახულობთ, რომ ეს მონაცემი 11%-ამდე შემცირდა. Და ასევე გაიზარდა იმ კომპანიების რაოდენობა 56%-ამდე, რომელიც აღნიშნავს, რომ არანაირი შემცირება არ გაუკეთებიათ ამ პერიოდის განმავლობაში. Როგორც აღნიშნა, განსხვავებული არის სიტუაცია, როდესაც სექტორებს შევეხებით. ძირითადი სექტორები, რომელიც, ასე ვთქვათ, ყველაზე მეტად ჭარბობდა ჩვენ გამოკითხულებს შორის, იყო, ვთქვათ, ვაჭრობა, ტრანსპორტირება და შესანახი მეურნეობები, წარმოება, კომუნიკაციები და ასე შემდეგ. თუმცა, როგორც ბატონო გიორგი აღნიშნა, თქვენთვის ყველაზე საინტერესო არის წარმოების და სასტუმროების სექტორი, ამაზე შევჩერდები უფრო კონკრეტულად. აქ ნახავთ, რომ
როდესაც საუბრობთ თანამშრომლების შემცირებაზე, 57% კომპანიების სამშენებლო სექტორში და სასტუმრების სექტორში 25% ასახელებს, რომ მათ არ ქონიათ შემცირება თანამშრომლების კუთხით, თუმცა თუ შევხედავთ 100%-იან შემცირებებს, ერთ-ერთი წამყვანი სექტორი არის ამ კუთხით, რა თქმა უნდა, სასტუმროების სექტორი, რომელიც 22% ასახელებდა, რომ 100%-ით მოუწია თანამშრომლების გაშვება, ხოლო შენებლობის სექტორში ეს მაჩვენებელი არის 5%. შესაბამისად, შემდეგ უკვე სხვადასხვა განანაწილება არის პროცენტულ მაჩვენებლებს შორის. ისევ და ისევ აპრილის თვეს თუ შევადარებთ, ნახულობთ, რომ ბევრად უფრო მძიმე სიტუაცია იყო აპრილის თვეში. 46% კომპანიების სასტუმროების სექტორში ასახელებდა, რომ 100%-ით მოუწიათ თანამშრომლების გაშვება, ხოლო სამშენებლო სექტორში 17% აღნიშნავდა, რომ მათ 100%-ით მოუწიათ თანამშრომლების შემცირება. ასევე ვისაუბრეთ კომპანიებთან, მათ მოლოდინებთან დაკავშირებით, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ნახა რა განწყობები აქვთ კომპანიებს სამომავლო სიტუაციასთან დაკავშირებით, თუმცა დამეთანხმებით, რომ COVID-ის განჭრეტა ძალიან რთული არის, თუმცა გრძელვადიანი და საშუალოვადიანი გადაწყვეტილებები კომპანიების ნამდვილად არის დამოკიდებული მათ მოლოდინებზე. პირველი კითხვა იყო უშუალოდ ბრუნვის კუთხით, რა შემცირებას ელოდებიან კომპანიები შემდეგი სამი თვის განმავლობაში, და აქაც ვნახავთ, რომ აპრილის თვესთან შედარებით გარკვეულწილად უფრო მეტი ოპტიმიზმი იყო კომპანიებს შორის, რაც დაკავშირებული იყო მეტწილად ეკონომიკის გახსნასთან და ბიზნესების, ასე ვთქვათ, კვლავ ამოქმედებასთან, რაც სექტემბრის თვეში უკვე სახეზე იყო. 59%-დან კომპანიების, რომელიც ამბობდა, რომ 50%-ზე მეტი აქვთ ბრუნვის შემცირება, ეს მაჩვენებელი შემცირდა 25%-ამდე, და კომპანიების რაოდენობა, რომელიც ასახელებს, რომ არანაირი შემცირება არ ელოდებიან ბრუნვის შემცირებას, არის 14%-ის ტოლი. კომპანიებს ვკითხეთ ასევე, თუ აპირებდნენ, ბატონმა გიორგიმაც აღნიშნა თავისი კვლევის დროს, რომ ძალიან დიდი იყო კომპანიების რაოდენობა, რომელმაც უხალფასო შეუებულებაში გაუშვა თავისი თანამშრომლები. ამ შემთხვევაში ვეკითხებოდით, შემდეგი სამი თვის განმავლობაში თუ აპირებდნენ თანამშრომლებისთვის ასეთი ტიპის შეუებულების შეთავაზებას კომპანიები, და ისევ და ისევ აპრილის თვესთან შედარებით გვაქვს შემცირება 21%-დან 7%-ამდე კომპანიების, რომელიც ასახელებენ, რომ 100% თავის თანამშრომლებს უნდა გაუშვან უხალფასო შეუებულებაში შემდეგი სამი თვის განმავლობაში, თუმცა აქაც, როგორც თქვით, შემცირების ტენდენცია არის და გარკვეული, ასე ვთქვათ, ოპტიმიზმისკენ მიუთითებს კომპანიების. ასევე გაიზარდა მაჩვენებელი იმ კომპანიების, რომელიც საერთოდ არაპირებენ არც ერთი თანამშრომლებს გრძელვადიან შეუებულებაში გაშვებას, და 56%-ის ტოლი არის ეს მაჩვენებელი სექტემბრის თვეში. სექტორულად გამოვკითხეთ ასევე კომპანიებს შემდეგი სამი თვის განმავლობაში შემცირებას თუ გეგმავენ, ან უხალფასო შეუებულებაში თანამშრომლების გაშვებას. ისე და ისევ თუ დაკონცენტრირდებით მშენებლობის და სასტუმროების, ან სტუმართ მასპინძლობის სექტორზე, ნახავთ, რომ აქაც ამ ორ სექტორში გაუმჯობესება მოლოდინების არის. სამშენებლო სექტორში 16%-დან 8%-ამდე შემცირდა იმ კომპანიების რაოდენობა, რომელიც 100%-ით გეგმავენ თანამშრომლების შემცირებას, ან უხალფასო შეუებულებაში გაშვებას, ხოლო სტუმარ მასპინძლობის სექტორში 32%-დან 20%-ამდე შემცირდა ეს მაჩვენებელი. ისევ და ისევ, თუ შევხედავთ კომპანიების რაოდენობას, რომელიც საერთოდ არ გეგმავს ან თანამშრომლების გათავისუფლებას, ან უხალფასო შეუებულებაში გაშვებას, ეს მონაცემი 36%-დან 59%-ამდე გაიზარდა სამშენებლო სექტორის შემთხვევაში, ხოლო სასტუმროების შემთხვევაში უცვლელი დარჩა, ანუ ისევ და ისევ 26% გვაქვს ამის მაჩვენებელი. საბოლოოდ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა, რომელიც კომპანიებს ჰქონდათ და წინა გამომსვლელმაც აღნიშნა, ეს არის ფინანსურ სახსრებთან ხელმისაწვდომობის საკითხი. ასე რომ, დიდი ნაწილი დაუძვეთ ჩვენი კვლევის ამ საკითხზე საუბარს. ერთ-ერთი პირველი კითხვა, რომელიც გვაინტერესებდა კომპანიებისგან, ნახულობდით, ვთქვათ, რამდენ კომპანიას მოუწია საქმიანობის შეჩერება, და აქედან კვარანტინის შემდეგ რამდენმა კომპანიამ შეეძლო, რომ ისევ გაეხსნა თავისი ბიზნესი. პირველ მონაცემში ნახულობთ, რომ 63 კომპანიების გაჩერებული იყო კარანტინის პერიოდში,
და ამ 63%-დან რომელიც გაჩერებული იყო 75%-მა განაახლა საქმიანობა каранტინის დასრულების შემდეგ, თუმცა სამწუხარო არის, რომ 25% ასახელებს, რომ მათ მოუწიათ საქმიანობის შეჩერება და каранტინის შემდეგ არ ყოფილან გახსნილები ყოველ შემთხვევაში სექტემბრის მონაცემებით. Გახსნას ძირითადად ხელმანელი შეუშალა დახურულმა საზღვრებმა, ეს იყო ყველაზე ხშირად დასახელებული პასუხი, რის გამოც კომპანიები ვერ იხსნებოდნენ. მეორე მნიშვნელოვანი იყო შემცირება მოთხოვნაში და შემდეგ ამას მოსდევს უკვე რეგულაციები, რომელიც გარკვეული ტიპის საწარმოებს არაძლევდა საშუალებას, რომ ისე და ისე გაეხსნათ თავისი ბიზნესი. ასევე გამოვიკითხეთ, რა თანხა დაუჭდა კომპანიებს каранტინის მოთხოვნების შესასრულებლად და ხედავთ, რომ საკმაოდ განსხვავებული არის მონაცემები. უმეტესობა კომპანიებს ძალიან მცირე თანხა დაუჭდა ეს საკითხი, 500 ლარამდე იყო, ხოლო დაახლოებით 22% კომპანიების 5000 ლარზე ზემით. ძირითადად განსხვავებას ვნახულობთ, რომ რაც უფრო დიდი იყო საწარმოს შესაბამისად უფრო მეტი ხარჯის გაწევა უწევდა ამ რეგულაციების შესრულების კუთხით. დავინტერესდით, კომპანიები რამდენი ხანის შეძლებდნენ ლიკვიდობის შენარჩუნებას, რაც იგულისხმება, რომ მათ აქვთ საკმარისი სახსრები იმისათვის, რომ განაგრძელონ ოპერაციები, გადაუხადონ თავის თანამშრომლებს განაზღაურება და შეისყიდონ იგივე ნედლეული ან სხვა ტიპის ხარჯები გაწიონ კომპანიისთვის მნიშვნელოვანი. ვნახულობთ, რომ განსხვავება კაფიო არის კომპანიების ზომების მიხედვით, ყველაზე მეტი არის მსხვილი ზომის კომპანიები, რომელიც ასახელებენ, რომ მათ არ შეექმნებათ შემდეგი 6 თვის განმავლობაში ოპერირებაში პრობლემები და ეს მონაცემი მკვეთრად მცირდება უკვე თვითდასაქმებული მიკრო, მცირე და საშუალო ზომის კომპანიებისთვის, სადაც საშუალოდ 30% კომპანიების ამბობს, რომ 6 თვე შეძლებს ოპერირების გაგრძელებას. ასევე არის ძალიან დიდი რაოდენობა, 18% კომპანიების თვითდასაქმებულებში, რომელიც ამბობს, რომ უკვე დაკარგეს ლიკვიდობა, ანუ უკვე აღარ შეუძლიათ საქმიანობის გაგრძელება და შემდეგ უკვე განსხვავდება, ვთქვათ, თვეების მიხედვით, რა ზომის კომპანია რამდენი ხანი შეძლებს არსებული სახსრებით სამუშაოს გაგრძელებას. და რა თქმა უნდა, დავინტერესდით, თუ საჭიროებენ ეს კომპანიები დამატებით სახსრებს და გამოკითხულთა 72% ადასტურებს, რაც დაახლოებით მსგავსი არის აპრილისთვის მონაცემის, რომ მათ ჭირდებათ დამატებითი თანხები იმისთვის, რომ საქმიანობა გააგრძელონ და ამათგან საკმაოდ პატარა იყო რაოდენობა აპრილის თვეში, რომელიც რეალურად მივიდა ბანკში, იმიტომ რომ ცოტა დრო იყო ჯერ გასული პანდემიის დაწყებიდან, თუმცა ეს მონაცემი გაიზარდა, უფრო მეტი კომპანია მივიდა ბანკში დაფინანსების მიღების კუთხით, თუმცა ასევე გაიზარდა კომპანიების რაოდენობა, რომელსაც უარია თქვა სესხის მიღებაზე. ეს არის თქვა მუქი წითელი მაჩვენებელი, არის კომპანიების რაოდენობა, რომელმაც უარი მიიღო დაფინანსებაზე. ღია ვარდისფერი არის კომპანიები, რომელსაც ჯერ არ მიუმართავთ ბანკისთვის და სტაფილოსფერი არის ფერი კომპანიების, რომელმაც უკვე მიიღო დაფინანსება. შესაბამისად, აქაც ვხედავთ, რომ ყველაზე დიდი რაოდენობა დამტკიცებული სესხების გვაქვს საშუალო ზომის და დიდი ზომის კომპანიებში და შედარებით იკლებს ეს მაჩვენებელი უკვე თვითდასაქმებული მცირე და პატარა ზომის კომპანიებისთვის. პრინციპში ეს იყო ჩვენი პრეზენტაცია. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და კითხვების შემთხვევაში მზადყვარ რომ გიპასუხოთ. მადლობა. Thank you very much, Nino. That was a very interesting presentation. მადლობა, ძალიან საინტერესო პრეზენტაცია იყო. ნინო, მინდა კითხოთ, თუ შეიძლება რომ გაგვიზიაროთ ეს პრეზენტაცია აი ჩვენ ვებგვერდზე, რომ ეს რა თქმა უნდა ეს პრეზენტაცია დაფინანსებულია EBRD-ის და ინვესტორთა საბჭოს მიერ. ეს არის საჯარო პრეზენტაცია და რასაკვირველია, შევწყვეტ გაგიზიარებთ. დიახ, ნამდვილად ძალიან საინტერესო იქნებოდა, რომ უფრო George and then to Maritas ro ჩვენ გქონდეს ხელმისაწვდომად ეს ციფრები და ჩვენც workshop-ის ვებგვერდზე განვათავსებთ. კიდევ დიდი მადლობა. მე მინდა ახლა მონაწილეებს ვთხოვო გამოიყენონ ჩეტი კითხვებისთვის, კომენტარებისთვის ნინოს და გიას პრეზენტაციებთან დაკავშირებით და ასევე მინდა გითხრათ, რომ როგორც ხედავთ, პრაისვოტერჰაუსკუპერსი ამ მოახერხა
ძალიან ბევრ კომპანიასთან დაკავშირება, ბევრ კომპანიასთან დაკავშირება ძალიან კარგია და ძალიან კარგია, როდესაც გაქვს ესეთი შედარებითი პრეზენტაციები. Ანუ ეს არ არის მარტო პრეზენტაციები, ეს კვლევებია, რომლებიც არის ერთი და იგივე კი არა, ურთიერთშემავსებელი, იმიტომ რომ განსხვავებულია. მე მინდა სიტყვა გადავცე ახლა იტალი ბეკერს და მოუკიდებელ ექსპერტს, რომელიც ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ გაიდლაინ სახელმწიფოს რეგიონალური სახელმწიფოს მითითებების მომზადების დროს. Vitali, tu sheileba, tkuen gadmogetsemat sitqva. Zalyan didi madloba. Olebo, chemtvis namdvilad didi pativia, viqo ak tkuentan ertat da mkondes tkuentan urtiertoba, chvens partnyoretan urtiertobde sakartvelosdan, svadasva kvotnebidan. Ame shevetsdebi rom zalyan moklet mogakhsenot, imitoro dro namdvilad zalyan dakvrcha, chota dro dakvrcha. Როგორც ოლეგმა აღნიშნა, მე ჩართული ვიყავი რეგიონალური მომახილვის მომზადებაში პანდემიის გავლენის საკითხებთან დაკავშირებით, თუ რა გავლენა მოახდინა მან ენერგოეფექტურ სექტორში ჩართულ კომპანიებზე. ჩვენ მიერ ჩატარებული სამუშაოები აა წარმოდგენილია ვებგვერდზე, მათთვის ვისაც ძალიან ვისაც ეს აინტერესებს, მათ შეუძლიათ ნახონ ეს ჩვენი კვლევის შედეგები. ასევე აღინიშნა წინა სპიკერის მიერ, რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ ახალი შედეგები პანდემიის, ჩვენ შევისწავლეთ ძალიან ისეთი ახალი შედეგები, აი როცა დაიწყო ეს каранტინი, რა თქმა უნდა სიტუაცია რამდენადმე შეცვლილია ახლა. ჩვენ დიდი სიამოვნებით გავლავლებთ პარალელს და თქვა საქართველოსთან ერთ-ერთი ძირითადი დასკვნა, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ, იყო ის, რომ პანდემია იყო ძალიან მოულოდნელი, რა თქმა უნდა, ვერავინ ვერ მოელოდებოდა ასეთ შედეგს. და ანუ ძირითადი ახალად შექმნილ სექტორებში მომუშავე, აი როგორც არის განახლებადი ენერგია და ენერგოეფექტური ტექნოლოგიები, ამ სექტორებში ჩართულ საწარმოებს, მცირე და საშუალო საწარმოებს დასაკვირველია განსაკუთრებული მხარდაჭერება სჭირდებათ, ასევე მათი მხარდაჭერის ზომები უნდა შეიქმნას, ასევე ფინანსურიც. და for the consumer side and on from the ისაცის არომა ა მაგრამ ამისათვის რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მომხმარებელმა ყველამ ძალიან კარგად ხო გაიაზროს, კარგად გააცნობიეროს მათი არსებობის მნიშვნელობა, მათი საჭიროება. და აი ამ თვალსაზრისით გიორგის ანგარიში და ეს კვლევა ნამდვილად ძალიან საჭიროა. აი როდესაც თქვა იგეგმება პოლიტიკა გარკვეულ ენერგო სუბსიდირება ენერგიის მოხმარების სუბსიდირებისა თუ ქვითრების დაკავშირებით, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მცირე და საშუალო საწარმოები უფრო აქტიურები იყვნენ ბაზარზე, რომ თუმდაც პანდემიის შემთხვევაში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ლოკდაუნის შესაძლებლობების გამოყენება, ან როდესაც მუშაობთ სახლიდან, ჩატარდეს ონლაინ დიალოგები ექსპერტებთან და რაღაცა გარკვეული ცოდნის და ინფორმაციის მიღება, როდესაც თქვათ არ ვართ ნორმალურ ჩვეულ სამუშაო რუტინაში. ჩვენ შეგვიძლია
და ვინახოთ რომ პირველი შოკის შემდეგ კომპანიებმა და კომპანიებმა ბიზნესებმა ადამიანებმა რაღაცა გარკვეული ადაპტირება მოახდინეს აი ამ პროცესებთან ცოდნის მიღების კონტროლის პროცესებთან და რომელიც კონკრეტულ ადგილებში გამოიყენება. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თქვათ, რომ აი ეს სამუშასახლიდან მუშაობის შესაძლებლობა ნამდვილად შეიძლება დაგვეხმაროს. კიდევ დამატებითი ანალიზი ჩავატაროთ და კიდევ უფრო რეალისტური მიზნები დავისახოთ. ძალიან მნიშვნელოვანია გარე ბაზარს სახელმწიფო საჯარო შენობების ბიუჯეტირების საკითხი, ასე, ნუ რა თქმა უნდა, ფინანსური რესურსები საჭიროებენ უკეთეს ანალიზს, არა მხოლოდ ენერგომოხმარების პერსპექტივიდან, არამედ ენერგოეფექტურობისა და ენერგომოხმარების პერსპექტივიდან. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თავრობის მხრიდან გარკვეული შესაძლებლობების და გარკვეული მომსახურებების შეფასება, ასევე პოტენციური გადაწყვეტილებების შეფასება. ასევე როგორც აღინიშნა, რეგიონული ანგარიში მოიცავს ასევე ძალიან კარგ მაგალითებს, кейს სტადის, რასაც უწოდებთ, რაც მიზნად ისახავს ამ ხელშეკრულების პოპულარიზაციას იმ ზომებისა, რომელიც კონკრეტულმა კომპანიებმა განახორციელეს პანდემიის პერიოდში, იმისათვის, რომ უკეთ მოეხდინათ ახლა შექმნილ ვითარებასთან ადაპტირება. აქ არის განმარტირებული თუ როგორ შეიძლება წარმოების ფარგლების და თქვათ მიდგომების შეცვლა, რა ახალი ტიპის სახჭორვილობის გამოყენება არის შესაძლებელი, ან რა დამატებითი სერვისების უზრუნველყოფა არის შესაძლებელი იმისათვის, რომ რეგიონული სამსახური იმისათვის, რომ რეგიონულ დონეზე თქვათ მიიღოთ საკმაოდ მნიშვნელოვანი ცვლილება. მაგალითად, ჩვენ ვიცით, რომ არსებობს ესეთი სპეციფიური გადაწყვეტილებები ჯანდაცვის დაწესებულებებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, მათი ენერგომოხმარება ნამდვილად ძალიან გაიზარდა და განსაკუთრებული ენერგოეფექტურობის ზომები მათ შემთხვევაში ნამდვილად განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იქნებოდა. Ну, განსაკუთრებით ეს ეხება მომენტალურ დახმარებას პანდემიის პერიოდში და საბოლოო დასკვნა მე მინდა ხაზი გაუსვა პროფესიონალური მიდგომის მნიშვნელობას, რა თქმა უნდა, პროფესიონალების სფეროში უნდა იყვნენ ძალიან აქტიურები, ნუ რუტინულ ცხოვრებაშიც ენერგოსფეროს პროფესიონალები ძალიან მნიშვნელოვანი არიან. მაგრამ განსაკუთრებით ახლა მათ ახლაც უნდა მიეცეთ კომუნიკაციისა და თავიანთი პრაქტიკისა და ცოდნის გაუმჯობესების საშუალება, მათ უნდა კონდეთ პირადი შეხვედრები, უნდა დაესწრონ ასეთი ტიპის შეხვედრებს, ეს მათთვის ნამდვილად ძალიან სასარგებლო იქნება და ძალიან სასარგებლო იქნება ამ მიზნებისთვის. მე ნამდვილად ძალიან მადლიერი ვარ UNMC-ის და სხვა კოლეგების, რომლებმაც მოახდინეს ამ ღონისძიების ორგანიზება. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხართ კოლეგებო და დიდი სიამოვნებით უპასუხებ თქვენს შეკითხვებს. ძალიან დიდი მადლობა ვიტალი, ნამდვილად ძალიან საინტერესო იყო ამ რეგიონალური პერსპექტივის მოსმენა. მე მინდა გითხრათ, რომ მე გადავცემ სიტყვა საშა პანევსკის, რომელიც წარმოგვიდგენს პერსპექტივას სხვა ქვეყნის პერსპექტივიდან, ჩრდილოეთ მაკედონიიდან. საშა,
ძალიან დიდი მადლობა, მოგესალმებით ყველას. მე ჩართული ვიყავი ჩრდილოეთ მაკედონიის აგარიშის მომზადებაში. Ჩვენ წარმოვადგენთ გარკვეულ შედარებებს ორ ანგარის შორის, ანუ რა გაკეთდა ჩემს ქვეყანაში, რა განსხვავებები იყო ეკონომიკაზე ზეგავლენის თვალსაზრისით და რო ზომები უნდა განხორციელდეს ჩრდილოეთ მაკედონიაში, რა საკვირველია ძალიან ლოკდაუნ ამ პანდემიას და კრიზის მოყვა, ისევე როგორც ყველგან ძალიან სერიოზული ზომები, შარტდა ლოკდაუნი, ძალიან და სხვადასხვა შემზღუდველი ზომები, რადგანაც რა თქმა უნდა ძალიან რთულად იმოქმედა და ძალიან რთულად გადასატანი იყო კომპანიებისთვის, რომლებიც რა თქმა უნდა ისევე როგორც ყველა სხვა არ იყვნენ მზად ამ ზომებისთვის და აქ ანუ დაახლოებით 30% მუშაობდა სახლიდან, ნუ გარკვეულმა ნაწილმა გააგრძელა ისევე მუშაობა, როგორც მანამდე მუშაობდა, ნუ გარკვეულმა ნაწილმა მცირე და საშუალო საწარმოების მოახდინა თავიანთი მომსახურებების გაფართოვება, თავისი გაგრძელება თავისი საქმიანობის და მთავრობამ ასევე შემოიღო გარკვეული ზომები მცირე და საშუალო საწარმოების დასახმარებლად, უპროცენტო კრედიტები, სუბსიდირება ხელფასების და ჩვენ ორივე, როდესაც ვადარებთ ორივე ქვეყანას აქვს ერთი და იგივე დეფინიცია, აქვთ მცირე და საშუალო კომპანიების დეფინიცია, მაგრამ რამდენად მე განსხვავებულია სექტორული განაწილება არის, რა თქმა უნდა, ზიგრიგი ზოგადი ტენდენციები, რომლებიც ანუ კალთად პრევენციული ზომები, სუბსიდირება. The negative effects of the crisis shows a little მნიშვნელოვანია ის უარყოფითი ეფექტები და უარყოფითი გავლენა, რომელიც ზოგადად მიკრო და მცირე და საშუალო ზომის საწარმოებზე მოახდინა პანდემიამ, გაუარესა მდგომარეობა და ნამდვილად ამ ანგარიშების შედეგები და რეკომენდაციები ძალიან მნიშვნელოვანია გრძელ ბადიან პერსპექტივაში. მე არ ჩაუღრმავდები ანალიზ, რომელიც ჩემი ქვეყნის მაგალითზე ჩატარდა, უბრალოდ ძირითად დასკვნებზე შევაჩერებ თქვენს ყურადღებას. აქ საწარმოები, რომლებიც ქმნიან განახლებად ენერგიას ან ენერგოეფექტურ ტექნოლოგიებს, ამ კომპანიების მხრიდან გაიზარდა პრეფერენციული წესხების მიღება სხვადასხვა პროგრამებში მონაწილეობა. მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში რეკომენდაცია, რომ არის, რომ გაუმჯობესდეს მათი პროფესიული დონე ტრენინგებისა და სხვადასხვა ისევ და ისევ სხვადასხვა პროგრამებში მონაწილეობის გზით. ეს ასევე სხვადასხვა რეკომენდაციები მომზადდა მთავრობისთვის, კერძო სახელმწიფო პარტნიორობის გაუმჯობესება, მაგალითად ერთ-ერთი ასევე კომუნიკაციის პროტოკოლები უნდა შეიქმნას
რომელიც უზრუნველყოფს სპეციალური სტრატეგიული გეგმების შექმნას და გამჭვირვალობის პროცესის უზრუნველყოფას. Ძალიან მნიშვნელოვანია ენერგოეფექტური პროდუქტების წარმოება. Ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ეფექტური გადაწყვეტილებების უზრუნველყოფა. Ახლა აქ არის ახალი ტალღი. I am really eager to see we will see გარდაჭერის ზომების. ჩვენ ვხედავთ, რომ ეს რეკომენდაციები მზადდება პანდემიაზე რეაგირებისთვის. Მადლობთ. Олег? Yes, thank you, Sasha. ძალიან დიდი მადლობა, Sasha. Убралот дро дамჭირდა, რომ მიკროფონი ჩამერთო და ვიდეოც ჩამერთო. დიდი მადლობა, Sasha. ნამდვილად ძალიან კარგია ქვეყნების შედარება, სადაც არის გარკვეული მსგავსება. ძალიან საინტერესოა ვნახოთ, როგორია მსგავსება მიდგომებში და ასე შემდეგ. მე რამდენადაც ვიცი, არის სხვადასხვა კითხვები და იქნება გიორგიამ ან მარიტამ წაგვიკითხოს ან უპასუხოს ჩეტში კითხვებზე. მაგალითად, ავთანდილ გიბრაძეს აქვს კითხვა და თამას აქვს კიდე კითხვა თუ რეკომენდაცია, მაგრამ ჩვენ მე ქართულად ვერ ვკითხულობ სამწუხაროდ და მარიტა აგია, რომელი მე თუ შეგიძლიათ რომ შეხედოთ და უპასუხოთ. ესე იგი, რამოდენიმე კითხვა ფიქსირდება, ბატონო გიორგი, თუ შესაძლებელია რომ თქვენც დროდადრო რო ჩაერთოთ. ვინაიდან დრო ძალიან ცოტაა და 4-ზე უკვე ჩვენ ვამთავრებთ, ვეცდები რომ ეს კითხვები გავიაროთ ცოტა სწრაფად. ბატონი ავთანდილი კითხულობს პირველ იმას, რომ აი ეს სამინისტროს ვალდებულება აი ამ კვლევასთან დაკავშირებით რა არის და ამავდროულად ასახელებს რამოდენიმე მნიშვნელოვან დოკუმენტს, რომ აი ამ დოკუმენტების აქტიობას ხომ არ შეექმნება პრობლემაო. მე დავიწყებ და ბატონი გიორგი გააგრძელებს. ბატონო ავთანდილ, დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ მონაწილეობას ღებულობთ და თქვენ კითხვები დაგვიფიქსირებთ. მე ვეცდები, რომ ამომწურავად იპასუხოთ. პირველი გახლავთ ის, რომ თქვენ იცით, რომ საქართველო გახლავთ წევრი ქვეყანა და ქონდა ეს შესაძლებლობა, რომ ამ ტიპის კვლევა ჩატარებულიყო და განახლებადი ენერგიებისა და ენერგოეფექტურობის კუთხით, მათ შორის წარმოების ნაწილში რაღაც პატარა შეფასება გაკეთებულიყო. თქვენ ბატონო ავთანდილ, კარგად იცით, რომ წარმოების ნაწილში მაინც და მაინც საქართველო ვერ არის იმ კუთხით. მე გულისხმობ თვითონ აი ამ ორი მიმართულებით მაინც და მაინც არ აგვაქვს ჩვენ დიდი წარმოება, მაგრამ რაც იყო იმისი შეფასება ხოთა და ამავდროულად მასთან დაკავშირებული წარმოებისის, რომელიც უკვე ბატონმა გიორგი მოგახსენათ. აქედან გამომდინარე, აქ წარმოდგენილი რეკომენდაციები შესაძლებელია გათვალისწინებული იქნას და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს რეკომენდაციები თვითონ საწარმოებსაც გაუზიაროთ და ხედველობაში იყოს მიღებული. თუ თქვენ იმას ამბობთ, რომ სახელმწიფომ რა უნდა გააკეთოს ამისთვის, სახელმწიფოსთან დაკავშირებით გარკვეული მიდგომები არსებობდა, იცი თქვენ სახელმწიფოს მიერ გადადგმული ნაბიჯები თვითონ ამ კოვიდის პერიოდში და ეს მიმდინარე პროცესია პრინციპში და კიდევ ჩვენ ვიფიქრებთ, რა შეიძლება აქედან ავიღოთ. ჯერჯერობით ამაზე მეტის თქმა არ შემიძლია. რაც შეეხება თვითონ მიმდინარე დოკუმენტებს, თქვენ ლაპარაკობთ ენდისი კლიმატის სამოქმედო გეგმა და ასე შემდეგ. მე გულწრფელად რომ გითხრათ, დოკუმენტში დაგეგმილ ღონისძიებებს რატო უნდა ქონდეს საფრთხე, ვერ ხვდები, იმიტომ რომ ჩვენ ბოლო რევიზია ჩვენი კუთხით რაც გავაკეთეთ და უშუალოდ მიმდინარე დოკუმენტებში თქვენ იცით, რომ ძირითადად გამოვდივართ ჩვენ ქსელის განვითარების 10 წლიანი გეგმიდან, სადაც განახლებადი ენერგიების განვითარებაზე არის გარკვეული ინფორმაცია, გულისხმობ განახლებადი ენერგიების კუთხით პროექტების, პრაქტიკული პროექტების განხორციელება. ჩვენ ზუსტად ამ გეგმის მიხედვით გვაქვს აი ამ თქვენს მიერ ჩამოთვლილ დოკუმენტებში
ადატანილი ის ღონისძიებები, მათ შორის ენერგოეფექტურობის ღონისძიებები, ეს არის შენობებში თუ ეს ენერგოეფექტურობა რასაც მოიცავს, ამიტომ ამ კუთხით ფიქრობ, რომ ღონისძიებებს არ უნდა შეექმნათ პრობლემა. მე აგრეთვე ბატონო გიორგი ბოდიში, მაგრამ მე გადავალ და ბატონ თამასაც უპასუხებ და მერე თქვენ კიდევ დაამატეთ. ბატონი თავაზე ამბობს და მე ეს თანხმები, რომ ინოვაციების დანერგვა მას მნიშვნელოვანია. რა საკმაროა ბატონო თამას, თქვენ რასაც ბრძანებთ, ეს ენერგოეფექტური ღონისძიება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ COVID-ის პერიოდის რომ არ ყოფილიყო, ეს პრიორიტეტულ ღონისძიებად რჩება და მეცაც გეტყვით, როდესაც ჩვენ მუშაობთ ენერგეტიკისა და კლიმატის სამოქმედო გეგმაში, აქ ინოვაციებს, ტექნოლოგიებს, ზოგადად კვლევებს, ეს ჩადებული არის ამ გეგმაში და როგორც ჩვენ გვექნება უკვე საჯარო განხილვები ამაზე, ამას უფრო დეტალურად გაჩვენებთ და მინდა დავიდასტუროთ, რომ ინოვაციების ნაწილს მნიშვნელობა აქვს დიდი, ენერგიის დაზოგვისა და ენერგოსაფრთხების ნაწილს და ამაზე ვფიქრობ, თუმცა ცალკე COVID-ის პერიოდისთვის ინოვაციების დანერგვაზე ნამდვილად ჩვენ ამაზე არ აგვაქვს, ასე ვთქვათ, რაიმე მოსაზრება და ამ სამუშაო ჩატარებული. რაც შეეხება მცირე მეწარმეობას, ამაზე ბატონი გიორგი უფრო დაგიბრუნდებათ და ერთსაც წავიკითხავ ბატონი არქანდილისას, ენერგოეფექტურობასა და განახლებადების კანონებს ბრძანებთ თქვენ. ბატონო ავთანდილ, თქვენ იცით, რომ კანონები მიღებულია, მაგრამ ჩვენ ხშირად გვისაუბრია შეხვედრებზე, რომ კანონქვემდებარე აქტებში უკვე ხდება დაკონკრეტება კონკრეტული საკითხის ენერგოეფექტურობის და განახლებადი ენერგიების კუთხით და დღეს ჩვენ ეს ფორმატი არ აგვაქვს და მე არ შემიძლია ხა დეტალებში მოვყვეთ თუ რა მიმართულებები აქვს, მაგრამ თქვენ დარწმუნებული ვარ, რომ ჩემზე ნაკლებად არ იცით. COVID-ის გავლენა რასაკვირველია, რაღაც გარკვეული გავლენები მოხდა, იმიტომ რომ იგივე სადონორო პროექტების ფარგლებში რაღაცა ბადებმა ცოტა გადაიწია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვნად არა. ანუ იმისი თქვა მინდა, რომ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ კანონქვემდებარე აქტების შემუშავება მოვახდინოთ და მისი დამტკიცება დროში ცოტა გვაქვს ჩამორჩენა, მაგრამ ისეთიც არა, რომ დაუშვათ რაღაცა გარკვეული ზიანის მომცემი შეიძლება იყოს, რაღაც პატარა გავლენა იქონია, მაგრამ ჩვენ მაინც ვცდილობთ, რომ ეს გავლენები მაქსიმალურად შევამციროთ. და ბოლოს გეტყვით, ბატონი თამაზი ბრძანებს იუნისის 2020 წლის აგვისტოს ანგარიშიო პრეზენტაციების შედეგები იქ არ შესულა. რასაკვირველია, ვერ შევიდოდა ბატონო თამაზეს, იმიტომ რომ ეს ანგარიში არის ეხლა გაკეთდა. ამიტომ იუნისის 2020 წლის კვლევაში ეს ვერანაირად ვერ მოხდებოდა. ამაზე ბატონი ოლეგი უფრო მეც ვიამბობთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი ოლეგის საუბარი იქნება, რომ 2021 წლის მათ ანგარიში იქნება ასახული ის პროექტი, რაც ჩვენთან განხორციელდა. ამიტომ 2020-ში ნამდვილად ვერ იქნებოდა და თქვენ ეს სწორად შეგინიშნავთ. მადლობა კიდევ ერთხელ, იმედი მაქვს, რომ ჩემი მხრიდან გიპასუხეთ. ბატონ გიორგის გადავცემ ახლა სიტყვას და აქვე დავძენ ბატონო გიორგი, რომ ეს კითხვები რაც არის აქ დაფიქსირებული ქართულად, ახლა ვადასტურებ ბატონი ოლოგისტვის და ჩვენი საერთაშორისო ექსპერტებისთვის, რომ ეს ინგლისურად ჩემს მიერ იქნება გაზიარებული მოგვიანებით, თუ რა კითხვები დაისვა აქ. ინგლისურად აუცილებლად გავაზიარებთ. მადლობა. მადლობა მარიტა, არ ვიცი თუ გავიბეორებ კითხვებს და პასუხებს, თორე ყველაფერს უპასუხე და საჭიროება არის თუ არა ამდენად ზუსტად, არ ვიცი. გიორგი, გიორგი, რა შეზახი, იცი რომ კანონი საქართველოში არ არსებობს, რა არის ცირ მეწარმეობა, უფენ უკვე აღნიშნეთ, ეს ძალიან კარგი იყო, ძალიან მომეტონა, თქვენ პროფესიონალი ძო მაშინ არ მე არავითარ შემპარიეტი, მაგრამ აი რა არის ციდესაწარმო? აი ხოლმე ქალბატონმა ნინომაც აღნიშნა მიკროსაწარმოები. საქართველოს სად არის საწერი? ბატონ თამაზ, არაერთხელ გვისაუბრია, დიდი მადლობა. მე როგორც შესავალში ვთქვი, ჩვენთან ეს არ არის და ამიტომ ჩვენ გავყევით იმ შემოთავაზებულ სტანდარტს კატეგორიებად დაყოფის საწარმოებს, რომელსაც აქ სტატი იყენებს, იმიტომ რომ ინფორმაციაც, რადგანაც ბევრი მათგან წამოვიღეთ. ხო, რა არის მეთქი სტანდარტი? აი ეს არის. რამდენი არის? ბრუნვებისა და დასაქმებულთა რაოდენობების მიხედვით. აი რამდენი არის ცირე მეწარმეობა? 9 თანამშრომელზე ნაკლები. 9 თანამშრომელზე. არა, ეს ძველი კანონი არის. ეს არის, რასაც ახლა აქ სტანდარტი იყენებს. 10-მდე თანამშრომელი და 1 000 000 ლარამდე ბრუნვა. არა, არც ადაპტერია, მაგითანა კანონი არ არსებობს. კანონზე არ ვამბობ, საქ სტანდარტის გამო კანონი არ არსებობს. საქ სტანდარტი იყენებს.
აი სტანდარტ დიახ გიორგი ერთი რამის მინდა მითხრა იუნესეს აგვისტოს 2020 წლის ანგარიზზე შევეცადე რომ წამეკითხა ნუ დიდი დოკუმენტია ხო ძალიან და იქ ბოლოში მაინც წერია რომ საქართველოს სიტყვაზე მილიარდი გამოყო აი ამ ტურიზმის სასტუმროების იმაზე ეს თან აღნიშნულია სხვათაშორ არის იმაში მოცემული მაგრამ ნუ იქ არის სხვა ქვეყნების მაგალითი უამრავი ესა და იმედია რომ 21 ანგარიში საქართველოს შესაბამის სახით გამოჩნდება მადლობა ბატონ თამას დიდი მადლობა მე მინდოდა მეთქვა და სიმართლე გითხრათ ცოტა ვღელავდა არ ვარ დარწმუნებული თქვი თუ არა ჩვენ დახმარების პროგრამები რომელიც თავრობამ განხილა პრეზენტაციაში არ არის ჩემს ანგარიში რომელიც ჯერ ქართულად არის და ბოდიში ინგლისურად არის და კვირის ბოლოს ქართულადაც იქნება იქ მიმოხილულია დახმარების პროგრამები მე უშუალოდ უფრო პრობლემებზე და შესაძლო გამოსავლის გზებზე ვისაუბრე დღეს თორე დახმარების პროგრამები რომლებიც იყო მიზნობრივად რომელიმე სექტორისადმი ან ზოგადად ეგენი მიმოხილული გვაქვს ანგარიში და დღეს არ გამიმახვილებია ამაზე ყურადღება ასე რომ გარკვეულწილად ჩვენ ანგარიშს იქნება ის პაკეტები რომელიც თავრობამ შესთავაზა სახელმწიფოს. ბატონ პრობლემა არა ძალიან კარგი იყო მე ძალიან ყვაყოფილი ვარ და ძალიან ბევრი ინფორმაცია მივიღე მადლობა სუყვა სამინისტროს თქვენ და იუნიის რასაკვირველია მადლობთ. უღრმესი მადლობა ბატონო თამას, უღრმესი მადლობა. თუ არის დამატებით, ალბათ ბატონი ოლეგი აუცილებლად იტყვის აი ამ 2020 წლის რეპორტთან დაკავშირებით, რომელზეც ბატონმა თამასმა გამახვილა ყურადღება, ალბათ ბატონი ოლეგი ამას დაამატებს. Thank you Margalita, thank you George. მადლობა მარიტა, მადლობა გიორგი, დიახ. მე უსმენ თარგმანზე მე ვერ ვხედავ რა იქ რა წერია, მაგრამ მე როგორც მესმის რეგიონალურ ანგარიშთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ მომამზადეთ, ის აპდეიტი ექნება, განახლება ექნება. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ გამომზადდება კიდევ ანგარ პროექტი გრძელდება 2021 წლამდე გაგრძელდება პროექტი, გვექნება მესება კიდევ ფაზა, პირველი იყო რეგიონალურ ანგარიში, მეორე იყო ანგარიში ორი პილოტური ქვეყნისთვის და ტრენინგ ვორქშოპისთვის, აი ახლა მეორე ფაზაზე ვიმყოფებით სწორედ და მესამე ფაზა იქნება, რას არის უფრო მეტი პილოტური ქვეყნებისთვის რომ მომზადდეს ანგარიში სახელმძღვანელობითები და ბიტებები და პერსპექტივები და აპდეიტი გაკეთდება რეგიონალური ანგარიში, როგორც მარგარიტა აღნიშნა და გიორგიმ აღნიშნა, ნამდვილად ძალიან კარგი იქნება თუ რეგიონალ ანგარიში შევა ის, რა თქმა უნდა, შევა ის ინფორმაცია ორი პილოტური ქვეყნის შესახებ და დარწმუნებული ვარ, რომ ასეც მოხდება და ამიტომ საქართველოს უფრო ის იქნება წარმოჩენილი შესაბამისად და ასევე იქნება მოეწყობა კლიანატ თელი პროექტის საბოლოო ვორქშოპი, გაიცვლება გამოცდილებები ორი არა და 6 პილოტური ქვეყნის შესახებ, უბრალოდ 6 და არა 2 პილოტური ქვეყნის შესახებ და ასევე მომზადდება რევიუ განახლებული ანგარიშის აი ამ სახელმწიფოებით და ბევრი საუკეთესო პრაქტიკისა მთელი რეგიონისთვის. მე ასევე მინდა ვთქვა, რომ სამუშაო შეხვედრა ეს ვორქშოპი, რომელიც დღეისათვის მომზადდა, ეს იყო ძირითადად საქართველოსთვის და აი მე ნამდვილად ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩვენ მისი ორგანიზება მოახერხეთ UNDP-ს ამ ხარდაჭერით მათ უზრუნველყვეს თარგმანი, რომელიც ნამდვილად სასარგებლო იყო ჩვენი ქართველი კოლეგებისა და საქართველოს გარეთ მყოფი კოლეგებისათვის. მე მონაწილეებს შორის ვხედავ, თქვა უკრაინიდან, ბოსნია-ჰერცეგოვინიდან წარმომადგენლებს, ვხედავ სხვადასხვა ადამიანებს, რომლებიც UNS რეგიონის გარეთაც არიან და თუ ისინი ფიქრობენ, რომ ეს ყველაფერი იყო ძალიან საინტერესო, მე ნამდვილად ძალიან მოხარული ვარ. ჩვენ უკვე 3 წუთი დაგვრჩა ოფიციალურ დასრულებამდე, ამიტომ ისევ მარიტას დაუბრუნებ სიტყვას. მადლობ ყველაფერს მიუხდია ბატონო. მადლობა. Thank you.
And thank you very much. If there are no more questions, and we do not have time as well, if you have questions later on, if something comes to your mind, then email me. I will, in the beginning, we mentioned that. There is no interpretation. I don't know why. Oi. Okay. Ara reshefla. Yes, now it's okay. It's okay, okay. Bet how she we baxene dghevandel shekhvedraze rom gaeros ekonomikuri komissiis tsevri kveqana vart da chven tslebia tanamshromlob aughnishten ro aramarto es sva kulebebis arsebobs gansakutrebit Regional კლავებს ზეც მინდა ყუმარდღება გავამახვილო, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა ხოლმე რეგიონის ჭრილში ზოგადად კლავების განხორციელება, ეს მარტო ცირე საწარმოებზე და არ მინდა შევაჩერო ყურება ზოგადად ენერგოეფექტურობაზე განახლებადი ენერგიების კუთხით და ასე შემდგომ და აი ეს აქტიური თანამშრომლობა იგივე საექსპერტო ჯგუფებში რაღაც გარკვეულ ბეკგრაუნდ თქმის რაღაც რომელიც შეგვიძლია ხოლმე ჩვენ გამოვიყენოთ ჩვენ საქმიანობაში და მე ამ საქმიანობაზე გულიცხობ ეკონომიკისა და პირადი განვითარების სამინისტროში. ჯერ კიდევ ენერგეტიკის სამინისტროდან ჩვენ ეს თანამშრომლობა ჰქონდა და ვაგრძელებ. მე შემაჯამებელ ნაწილში განსაკუთრებით მინდა გავამახვილო ყურადღება იმ გამოცდილებაზე, რაც ჩვენ ამ ორგანიზაციიდან გვაქვს, იმიტომ რომ იქ არ არის მარტო ძირძველი ევროპული ქვეყნები, იქ არის ქვეყნები, რომლებმაც გაიარეს გარკვეული გზა და დაუშვათ საქართველოს მდგომარეობაში იმყოფებოდნენ. გულისხმობ ჩვენი ეკონომიკური სისუსტე, დაუშვათ არ ავართ ეკონომიკურად ძლიერი ქვეყანა, ამავდროულად ჩვენ ძალიან ბევრი მუშაობა გვჭირდება საკანონმდებლო კუთხით, იგივე რაღაცა ნორმატიულ დოკუმენტებით და ჩვენ ვართ პროცესში. ამიტომ აი ეს პროცესის იმპლემენტაციისათვის ძალიან მნიშვნელოვანი არის როგორც ქვეყნების გამოცდილება, ასევე გაეროს ეკონომიკური კომისიის, რომელმაც ბევრი ქვეყნის მაგალითი ნახა და მათი გამოცდილება მათთვის არის იმაზე უფრო ნათელი ვიდრე ჩვენ გვაქვს დღეს. ამიტომ მე პირველ რიგში კიდევ ერთხელ მინდა გაეროს ეკონომიკურ კომისიას ბატონ ოლეგ ძუბინსკის რეგიონალურ მრჩეველს ძალიან დიდი მადლობა ვუთხრა. აი ამ შესაძლებლობისთვის, რომ ჩვენ დაგვეხმარა და ამ პროექტის განხორციელება შევძელით, ენერგოეფექტურობის ცენტრს დიდი მადლობა ბატონ გიორგის მეთაურობით, თამადობით, რომელმაც ძალიან ბევრი იმუშავა ამაზე და ჩვენი კუთხით ინფორმაციის მოძიებაში რაც შეგვეძლო, რასაკვირველია, ყოველთვის ვიყავით და მხარს უჭერდით და ამაში ვეხმარებოდით, თუმცა ძირითადი საქმიანობა იყო მათი გასაკეთებელი. ეს თქვენ პრეზენტაციაში ქართული მხრიდან ნახეთ ქალბატონი ნინოს მოხსენება და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ქალბატონ ნინოს და ბატონ გიორგის ჰქონდათ მანამდეც კომუნიკაცია, როდესაც ჩვენ გავიგეთ, რომ ქალბატონმა ნინომ და მათი მეთაურობით ესეთი კვლევა ჩატარდა, ჩვენ ამ კვლევის ნაწილზე დაგვეხმარებოდა და პერსონალურად ქალბატონმა ნინო თქვენს მადლობა, ყველა მონაწილეს მადლობა, ვინაც მონაწილეობა მიიღე დღევანდელ შეხვედრაში, ჩვენ უცხოელ ექსპერტებს ოდიში სახელებს ვეღარ ჩამოვდნენ და ალექსანდრესი ყველაზე მეტად მახსოვს, იმიტომ რომ ჯგუფებში გვიწევს ერთად თანამშრომლობა და ყველა საერთაშორისო ექსპერტს მადლობა, რომ დღეს მონაწილეობა მიიღეთ. ბატონო ოლეგ, მე მინდა რომ ჩემი დეპარტამენტის თანამშრომლებს, ჩემ ახალგაზრდა ინჟინრებს აბსოლუტურად ყველას უთხრა მადლობა, იმიტომ რომ ისინი ყველაზე მეტად არიან ქართულები და რატომღაც არ ჩანან ხოლმე. ამიტომ ყველანი ესწრება აქ და მათ ყველას დიდი მადლობა, რომ მაქსიმალურად იყვნენ ქართულები. გასაკვირველია თბილისის UNDP-ის ოფისი და თუ რაიმე დამავიწყდა ბატონო ოლე თქვენ დაამატოს, მაგრამ მე მგონი რომ ყველას უთხარი ის რასაც იმსახურებდნენ. დიახ. Thank you Margarita. No, first of all Марита, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა შენ პირადად ეკონომიკის სამინისტროს ნამდვილად ჩვენ საკმაოდ ხანგრძლივი თანამშრომლობა გვაქვს, ძალიან კარგი თანამშრომლობა გვაქვს. და ჩვენ მქონდა ასევე საკონფერენციო შეკრება
განახლებათ ენერგიაზე, ენერგიაზე. ანუ ჩვენ ძალიან ბევრს თანამშრომლობთ და ძალიან დიდი მადლობა გიორგის პირადად მის გუნდს, ენერგოეფექტურობის ცენტრს, მის კოლეგებს, რომლებმაც წვლილი შეიტანეს ამ ყველაფერში. ძალიან დიდი მადლობა UNDP საქართველოს მათი მხარდაჭერისთვის, ახალტო ნინოს მონაწილეობისთვის. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნინო ჩოლოყაშვილს PricewaterhouseCoopers-დან და თუ შეიძლება გამომიგზავნეთ თქვენი პრეზენტაცია. და კიდევ ერთხელ მარიტა, თქვენ უკვე თქვით, ჩვენ ძალიან მადლობელი ვართ საშა პანევსკის, ვიტალის, ალექსანდერ დუბოვსკის მათი მონაწილეობისთვის ამ ღონისძიებაში. და ბოლოს ძალიან დიდი მადლობა თარგმანისთვის, რომელმაც შესაძლებელი გახადა ეს შეხვედრა. მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ყავდა 50-ზე მეტი მონაწილე, რომელიც 2 საათზე მეტ ხანს გაგვიჩერდა. ესე იგი, რაღაც ძალიან საინტერესო გაგვიკეთებია, რომ 2 საათი უკეთესი არაფერი გაუჩნდათ გასაკეთებელი. ძალიან დიდი მადლობა. Jalunka, I will see you. ყველას დიდი მადლობა. იმედი მთქონა, იმედი მაქვს მალე გიხილავ შემდეგ Zoom meeting-ზე. როგორც გვექნება ბატონი გიორგი გაგიზიარებთ. ნახვამდის. მეც ჩემი მხრიდან ყველა ძალიან ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ. ნახვამდის, დიდი მადლობა. გადავედით შემდეგ Zoom-ში ახლა. Thank you all and the links are in the chat. დიდი მადლობა, ლინკები არის chat-ში. Thank you all. მადლობა. ნახვამდის.